თქვენ ბრძანდებით ბატონის თორნიკე. თორნიკე გერლიანი, მოგესალმებით და ბატონ სიმონ გასვიანს მივესალმები. ორივეს ერთად გაგაფრთხილებთ თქვენი ნებართვით, დრო რომ არ დავკარგოთ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მეორედ მობრძანებისთვის და ბოდიშს გიხდით საჯაროდ, რომ წინა ჯერზე ვერ მოგისმინეთ, იმიტომ რომ პლენარული სხდომა იწყებოდა და იმ დროს ჩვენ არ გვაქვს უფლება კომისიის სხდომა გავაგრძელოთ. გაფრთხილების შინაარსი გულისხმობს იმას, რომ კომისიის წინაშე განზრახ ცრუ ახსნა-განმარტების მოცემა კითხვებზე უარი ან კითხვებზე პასუხზე უარი ან პასუხისთვის თავის არიდება ისჯება სისხლის სამართლის წესით. გთხოვთ ამის დასტურად თქვენ წინ მდებარე დოკუმენტებს ხელი მოაწეროთ და ბატონი თორნიკეს მოსმენით დავიწყოთ და ბატონი სიმონი ან შემდეგ გადმოინაცვლებს მაგიდასთან ჩვენთან ან კიდევ ადგილიდანაც შეგეძლებათ ბატონო სიმონ ჩართოთ მიკროფონი და ისაუბროთ, როცა სიტყვას მოგცემთ, ესეც არის შესაძლებელი. ბატონებო, თქვენ მოწვეული ბრძანდებით დალის კოდორის ხეობასთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით ფაქტებზე დაყრდნობით და ახალგაზრდებს მინდა ეს კიდევ ერთხელ შევახსენო, რომ სააკაშვილის რეჟიმმა თავისი გაუაზრებელი, სრულად გაუაზრებელი პოლიტიკით მიიყვანა ჩვენი ქვეყანა იქამდე, რომ დალის ხეობა, ეს არის აფხაზეთი, აფხაზეთის ტერიტორია და საქართველოს განუყოფელი ნაწილი შესაბამისად, იმ ომების შემდეგაც კი, რომლის შედეგადაც რუსეთმა დაიკავა აფხაზეთის გარკვეული ტერიტორია და ოკუპაცია დაიწყო 90-იან წლებში, მას შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობის ძალისხმევითა და საკუთარი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის ფასად იქ მცხოვრებმა ქართველებმა, სვანებმა შეინარჩუნეს აფხაზეთის ძალიან დიდი ნაწილი, დალის ხეობა და ის იყო თბილისის ხელისუფლების, ცენტრალური ხელისუფლების მიერ ამის წყალობით კონტროლირებადი, ანუ არ იყო ოკუპირებული. სააკაშვილმა ეს ტერიტორია დაკარგა და ჩააბარა ოკუპანტ სახელმწიფოს. ეს არის თემა. კოდორის ხეობის სახელით არის ცნობილი და შემდეგ დაარქვა ზემო აფხაზეთი. რა იცით თქვენ, რას შეესწარით, რა ფაქტებია თქვენთვის, როგორც თვითმხილველისთვის ცნობილი? გთხოვთ მოახსენოთ კომისიას და ბატონმა სიმონმა მანიშნოს, როცა მას მოუნდება რომ ჩაერთოს საუბარში, თუ ასეთი არ იქნება, მაშინ ბატონ თორნიკესთან რომ ამოვწურავთ საუბარს, შემდეგ თქვენ მოგიბრუნდებით ცალკე. გთხოვთ ბატონო თორნიკე. მოგესალმებით. დავიბადე და გავიზარდე კოდორის ხეობაში. ადგილობრივი დანაყოფი, რომელიც იყო კოდორის ხეობაში, მეთაური გახლდათ მამაჩემი ზურაბ გერლიანი. დაშლამდე ბოლომდე თავიდან იყო ემზარ კვიციანი, შემდეგ იყო ზურაბ გერლიანი. მთელი ამ რაც თქვენ ეხლა ეს რაც თემა არის, ყველაფრის მომსწრე ვარ მან და როგორ იყო გამოსვლა კოდორის ხეობიდან 2008 წელს. გამოსვლა იყო ჯერ მოდიოდა ჯარი და მერე მოსახლეობა. სამწუხაროდ. კი ბატონო. მე გამოვედი 11-ში, თითქმის დაცლილი იყო ხეობა, თითქმის. ნუ თითქმის ვიძახი, შეიძლება ორი-სამი კაცი ადგილობრივი მოსახლე გამოდიოდა ჩემთან ერთად. და ბოლო დანაყოფი ოცეული, რომელიც ძალიან აგრესიულად შეხვდა, ეს იყო უღელტეხილი ჭუბერში ბოდიში, წელი და 2008 11 აგვისტო. 11-ში იყო გამოსვლა ჩვენი, გამოვედით 11 აგვისტოს იქიდან. მაგრამ ჯარი მოდიოდა წინ და მოსახლეობა უკან მოყვებოდა და არა პირიქით, ეს როდის მოხდა? ეს 11-შივე? 10-ში უკვე ჯარი, 10-ში ჯარი. 10-ში ჯარი გამოვიდა. თქვენ გამოვიდას ამბობთ, იმიტომ რომ ასე ჩათვალეთ თუ ეს გაქცევა იყო? გაქცევა იყო. გაქცევა იყო. ისინი გაიქცენ, იმიტომ რომ ჩვენ გვეუბნებოდნენ ყველაფერი კარგად არის, ჩვენ ვაკონტროლებთ სიტუაციას, არანაირი მანდ ის პირობა რომ თქვენ გახვიდეთ, ევაკუაცია გამოცხადდეს, არ არსებობს. ჯარი გეუბნებოდათ ამას? ჯარი და იქ ვინც იყვნენ წარმომადგენლები მაღალჩინოსნები. კონკრეტულად ვინ იყვნენ იქ გვარები თუ გახსოვთ? გვარები უფრო. ბატონ სიმონს ემახსოვრება, რომ მაშინ თანამდებობაზე იყო და მე გეტყვით ერთ კარჩაიძე იყო, რომელიც განაგებდა ხეობაში მთლიანად ამ. რა გვარი ბატონო სიმონ? სოსო კარჩაიძე. სოსო ქარჩაიძე. დიახ. რომელიც გეუბნებოდათ, პირადად ბატონი სოსო ქარჩაიძე გეუბნებოდათ, რომ არაფერი არ მოხდება. პირადად როგორ ქალბატონო თეა, მე იქ ბევრჯერ როცა მეთაური არ იყო, დავდიოდი თათბირებზე ორშაბათობით და ქვედანაყოფები ახლა ბევრი ქვედანაყოფები იყო, რა თქმა უნდა, 16 თუ 17 ქვედანაყოფი იყო იქ შემოსული თავდაცვასთან ერთად. და ყველაფერს რო ის განაგებდა, ამიტომ მაგისი სახელი და გვარი ვიცით ყველამ, რომ იქ იყო თვითონ ეს ქარჩაიძე. ის იყო მთლიანად იქ ეს თათბირზე. ვის წარმოადგენდა? კაცი, რომელმაც ვანო მერაბიშვილის წარმომადგენელი. წარმომადგენელი მაგის დაყენება. მადლობა ბატონო. ეს კიდე დავაზუსტებ რა. ანუ ვანო ქარჩაიძე იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს, ის ბატონ სოსო ქარჩაიძე იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, თუმცა ხეობაში იყვნენ თავდაცვის სამინისტროს ნაცრები, სწორად გავიგე? კი. ისინიც მას ემორჩილებოდნენ? ყველა იმას ემორჩილებოდი, ჩვენც თვითონ მესაზღვრეები, თქვენ მესაზღვრე იყავით. ჩვენც მაგას ვემორჩილებოდით და მესაზღვრე გასაგებია, მაინც შინაგან საქმეთა სამინისტროა, მაგრამ კი, რა თქმა უნდა. თავდაცვა ცოტა უცნაურია. თავდაცვიდან იყო, მე მახსოვს, გივი იყო კაპანაძე. ძალიან კაი ადამიანი იყო სხვათა შორის. ნუ მაგას ძირითადად ყავდა ეს წლევანდელი რო არიან ბავშვები ახალი გაწვეული ჯარში, აი ესენი ყავდათ, ის ძალიან კაპანაძეს და ქარჩაიძეს შორის როგორ იყო იერარქია, ვინ ვის ექვემდებარებოდა? მე ახლა როგორ, ნუ ერთმანეთში სიმართლე რო გითხრათ, არ იყვნენ კარგად შეწყობილი და არ იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტრო და თავდაცვის სამინისტრო ერთმანეთთან იყო დაპირისპირებული. დაპირისპირებაში იყო მაგი. კარგი, ბატონო სიმონ, დაგიბრუნდებით ცოტა ხანში, დიდი მადლობა. გააგრძელეთ ბატონო თორნიკე, ბატონი ალეკო დაგისვამთ კითხვას და გააგრძელეთ. იცით რა მაინტერესებს, სანამ თქვენ გააგრძელებდეთ, იქნებ წინა პერიოდი აღწეროთ, რა იყო მიზეზი იმისა, თქვენ რას თვლით, რომ წინა პირობა იყო დაძაბულობა, იყო სროლები, იყო რაიმე ისეთი, რომ თქვენ არ გაგიჩნდათ ის კითხვა, რომ რატო უნდა დაგეტოვებინათ ის ტერიტორია? კი ბატონო. თუ რა იყო ამისი საჭიროება, საიდან მომდინარეობდა ეს? ნუ მოგეხსენებათ, უკვე დაწყებული იყო ომი ეგ. არა, ის გავიგე, მაგრამ ხეობაში რა რა ხეობაში მოგეხსენებთ, კი ბატონო. ხეობაში იყო მდგომარეობა ის, რომ ინფორმაციას არავინ არ გვაძლევდა არაფერზე. აბსოლუტურად არაფერზე. იყო იქ თუ იყო დაძაბულობა ხეობაში, მაგას გეკითხებით, იქ თუ იყო ამის წინაპირობა. კი ბატონო. არა, ის წინა დღეები თუ მანამდე. აგვისტოში იქ რა მდგომარეობა იყო? აგვისტოში ჩვეულებრივად იყო მე ყველაფერი მანდ ის ბოლოს სამი დღე დაიძაბა. როგორც კი დაიწყო ცხინვალში ეს დაბომბები, ჩვენც ეხლა კონფლიქტურ ზონაში ცხოვრობდით და წავიდა კითხვები, რომ აბა რა მოხდება ჩვენთან, რა იქნება აქ, იმიტომ რომ ჯარი არის ამხელა რაოდენობა, პოლიცია, არიან მოხუცები, ქალები, ბავშვები და ხო არ ჯობია, რომ ეს ვისაც შემდეგ არ შეუძლია მაგალითად გადაადგილება ტყით, ან თავი შეაფაროს, ან იბრძოლოს, ხო არ ჯობია, რომ გაიწიოს ეს ხალხი, ქალები და ბავშვები, მაშინ როგორც ჩვენ გამოგვიწიეს 92-13 წლებში ჭუბერში ვიყავით ჩვენ, მე ჭუბერში ვიყავ ერთი წელი, ბავშვი რო ვიყავ მაშინ და მერე შეგვიყვანეს რომ ყველაფერი დამთავრდა. და არაო, არანაირი წინაპირობა მაგის არ არსებობსო, აბა რისთვის ვემზადებითო ჩვენო? რისთვის ვართ აქ, რამე რომ მოხდესო, ჩვენ ეს კი არ გვაქვსო გეგმაო, რომ აქ დავრჩეთ, აქ ვიყოთო კარგადო. ჩვენ ცოტა სხვაგან მივდივართო და ნუ ეს სხვაგან წასვლა გულისხმობდა ალბათ სოხუმში ჩასვლას. და ამას გვაჯერებდნენ ჩვენ ყოველდღიურად, რომ აი მოდიოდა ვიღაცა პოლიციელი, ვინც ჩვენთან კარგად იყო თანამშრომელი და ყველაფერი კარგად არის, მალე ჩავდივართ. პოლიციელი თუ ჯარისკაცი? ჯარისკაცი, ვინც ჩვენთან ეხლა ურთიერთობდა ორი წლის მერე უკვე ჩვენ როდის შემოვიდნენ ისინი ხეობაში, პოლიცია, დამატებითი შენაერთები და ჯარი? 2006-ში. 6-დან რომ შემოვიდნენ, იგივე ხალხი იყო აგვისტოში. 2006-ში შემოვიდნენ, მაგრამ ძალიან ბევრნი იყვნენ. დაახლოებით 8000 კაცამდე იყო მთლიანობაში თავდაცვა და შინაგან საქმეთა სამინისტრო. რამდენი კაცი? დაახლოებით 8000 იძახდნენ და შეიძლება მეტიც იქნებოდა, იმიტომ რომ ვერ გაივლიდი ვერსად, რომ. აი ყოველ მეტრში ალბათ იდგნენ. ესე იგი 2006-ში რომ შემოვიდნენ, ორი წელი იქ იდგნენ, თქვენთან ერთად იყვნენ და აგვისტოს ომამდე წინა დღეებში არავინ არ დამატებია, ახალი ძალა არ შემოსულა. არა, აგვისტოში უკვე არავინ არ დამატებია, ყველანი იყვნენ თავის, როგორც იძახდნენ პოზიციებზე ვართო, სიმაღლეები აღებულია. ერთი მთა არის მანდ დედუქებთა, ეს მთა არის კოდორიდან რო გადავდივართ, შემოვლითი გზა არის და მთელ აფხაზეთს უყურებს, ზევიდან სიმაღლე არის და ძალიან სტრატეგიული ადგილია. მანდ გზა გაიყვანეს 2006-შივე და ძალიან დიდი საზენიტო დანადგარებიც მან და სიმაღლეზე იყო, სიმაღლეზე იყო და ისიც კი იყო ერთ-ერთი აი არგუმენტი, რომ აბა ეს რისთვის არის? ჩვენ თუ აქედან გაქცევას ვაპირებთ და თქვენ თუ აქედან უნდა გახვიდეთ, ეს რისთვის არის? ჩვენ ჩავდივართ და ყველაფერი დალაგებულია რომ. და თან ესე გვეტყოდნენ ხოლმე ესე, რომ ყველაფერი ეს ყოფილიყო უფრო ჩვენთვის დამაჯერებელი, რომ იმას ყველაფერი დალაგებული აქვო მანდ. იმას ვის სააკაშვილს? კი. და რო ვიძახდით, რომ მანდ არის ყოფილი მეომრები, ვინც აფხაზეთში, ვინც იბრძოდა, ჩვენთანაც არის ბიჭები, რომლებიც დაიღუპნენ, იმათი ძმები, ნუ როგორ იქნებიან, შეხვედრა როგორ იქნება, ან ისინი ხო არ დაყრიან ერაღს პირდაპირ, ისინი ისე ახლა დალაგებულია მან და რუსულად ვიტყვი, რაც რა ვადამ სიტყვაზე, ცოტა წაპერესტრელკება იქნებაო, ცოტაო, ესეო, წაპერესტრელკებაო რუსულად იძახდნენ ხოლმე. აი ცოტა წაომება იქნება და მერე ყველაფერი დალაგებულია და შევდივართო რა. და იქ რო დაიწყო ცხინვალში ამბები, აი მაშინ კიდე უფრო გვეუბნებიდნენ, აი უკვე ცხინვალში არიან ჩვენები შესული, თქვენ კიდე არ გჯერათო. ეხლა ჩვენ იქ ჩავდი, ეხლა მორჩებაო მანდ ეს ორ დღეში ყველაფერი დალაგდება, უკვე ცხინვალში შესულები არიანო ბიჭებიო და ნაყოფ ხო არ გჯეროდათო აქამდეო. ეხლა მერე ჩავდივართ უკვე სოხუმში. ეს ხდება 8-ში 9-ში. 8-ში 9-ში, ეს საუბრები. კი ბატონო. 9-ში იყო კოდორის ხეობაში ერთ-ერთი ჩემი ნათესავი ქალბატონის დაკრძალვა იყო და ძალიან პატივსაცემი ოჯახი არის, წიფიანების ოჯახი არის და მთელი ხეობა იყო მანდ კოდორის ხეობაში. მოსახლეობა ვინც იყო, ალბათ 80% იყო იქ. იქ იმ დღეს დაემთხვა, რომ გაეროს წარმომადგენლებიც იყვნენ ამოსული ხეობაში. ნუ დაძაბულობა უკვე დაწყებული იყო ცხინვალში და უკვე კოდორშიც უკვე ის აქეთ-იქეთ სიარულები იყო ამ სამხედროების და ერთ ჩაგიკითხებთ, როცა გაეროს წარმომადგენლებს ამბობთ. ანუ ეს არის მისია, რომელიც აკონტროლებდა, რამდენად ხშირად დადიოდნენ და ეს რიგითი ამოსვლა იყო თუ სპეციალურად ამოვიდნენ? რიგითი ამოსვლა იყო, მანამდეც ამოწმებდნენ იქ დანაყოფები ხო არ იდგა თავდაცვის. მაგას ამოწმებდნენ და იარაღის კალიბრს ამოწმებდნენ, რა შეიარაღება იყო შემოტანილი. მანდ არ შეიძლებოდა ესე ვთქვათ გრადების განთავსება და გაუბიცების. მანდ მაქსიმუმ იყო 50 კალიბრი იყო დაშვებული, ეგრეთ წოდებული დეშეკას რო ეძახიან, რომელიც გაარწყეს მამიდაჩემს 2006-ში და ეზოში დაცხრილეს რუსიკო გერლიანი. დეშეკით იყო დაცხრილული ოპერაციის დროს, რაზეც თქვეს, რომ გათვალისწინებული მსხვერპლი იყო არაუშავსო. ვინ დაცხრილა? თავდაცვის სამინისტრო შემოვიდა ვერტმფრენებით, ოპერაცია რო დაიწყო კოდორში, ესე ეძახდნენ კოდორის ხეობის განთავისუფლებას. მაშინ დაიწყეს სახლების დაბომბვა. ეს იყო ვერტმფრენებიდან, ესროდნენ რაკეტებსაც სახლს და ასევე იყო ტყვია-მფრქვევები აქვს ვერტმფრენს ორივე მხრიდან და არის მსხვილკალებრიანი ტყვია, 50 კალიბრი. ის არ არის ადამიანზე გათვლილი, ის არის ტექნიკის გასაჩერებლად. და როგორც გამოვიდა ეხლა სახლს რო უბომბავენ, გარეთ გამოვიდა ქალი 59 წლის, მთიდან იყო ახალი ჩამოსული. ხო და გამოვიდა გარეთ შეშინებული და პირდაპირ სამი ტყვია ამოატარეს, ორი ქონდა მოხვედრილი, ორი ქონდა მუცელში მოხვედრილი, ერთი ყელში. მამიდა თქვენი. მამიდა ჩემი, კი ბატონო, 59 წლის ქალი და რო შემოვიდნენ თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, პირადად ოქრუაშვილმა ჩხალთაში თქვა, რომ აბა რა გეგონათო თქვენო. ჩვენ ესე უბრალოდ ესე ვიძახდითო, რომ ამ ყველაფერს გავაკეთებთო და მერე ერთი ქალბატონი იყო ჩემი ნათესავი მანდ და იმას უთხრა, რომ თუ აგრესია წამოვა თქვენგანო, რამე უბრალოდ ჩვენს წინააღმდეგო, ცოტა წინააღმდეგობა იქნებაო. დანა ქონდა ფეხზე მოგნული, ტაქტიკური სამაგრი ქონდა, ერთ მხარეს იარაღი ქონდა მინისტრს, ერთ მხარეს იარაღი ქონდა, მეორე მხარეს დანა. აიღო ეს დანა და ეს იანახა, ძალიან დიდი დანა იყო იქ. და აი ამ დანით გამოკრითო ყელს დავიწყებო, თან შენობით მიმართა, შენით დავიწყებო და ქალს, ბავშვს, მოხუცს არავის არ დავინდობო. ოქრუაშვილი ამბობს. ოქრუაშვილი მინისტრი, პირადად ოქრუაშვილი, სხვა მანდ არ იყო. და გამოგჭრით ყველას ყელსო. აი თუ რა პატარა წინააღმდეგობა იქნებაო, ყველას ყელს გამოგჭრით აი ამ დანითო. დაგაყენებო და თავებს დაგაყრევინებთო. თან ნუ მადლობა თქვითო, რომ ერთი ქალი დაიღუპაო და არა 10 და 20 და 32. აი თქვენ სადაც დგახართ, ვის მიწა უნდა დაიწვასო წესითო. იმდენად იყო აქ ბანდფორმირებაო და არ ემორჩილებოდითო ცენტრალურ ხელისუფლებასო, თქვენ თქვენი რაღაც ქონათ მოწყობილი აქ, ნუ ძარცვები, ყაჩაღობა და და ამდენი წელი რომ ტერიტორიას გაკონტროლებინებდით ცენტრალურ ხელისუფლებასო, ეს არავინ არ უთხრა, რომ სამშობლოს ვემსახურებოდითო? ეს უთხრეს კი ბატონო, მაგრამ ის მეთაური რომელიც იყო მანდ, ის უკვე ტყეში ყავდათ და დასდევდნენ მოსაკლავად. როცა შემოვიდნენ ჩვენთან სახლში 2006-ში 15 აგვისტო იქნებოდა ალბათ 26-ში, 27-ში, მაგრამ დიდი ხანი ვერ ამოდიოდნენ ჩვენ ზედა სოფელში ცხოვრობდით, ორი სოფელი ქონა და როცა შემოვიდნენ უკვე ესე ეძახიან წმენდაზე, რაციაში საყურისი არ ქონა აკეთებული ერთ-ერთ სპეცრაზმელს და რო გადასცემდა ერთი მაღალჩინოსანი იყო, მანდ ოქროაშვილმა გამოაცხადა გენერალ-გუბერნატორი ხარო. ესე უთხრა, სანამ თავდაცვის სამინისტრო მანდ იყო, ის განაგებდა ყველაფერს, პოლიციას, გამგებლებს, აბსოლუტურად ყველაფრის უფროსი იყო ის გუჯეჯიანი ხვიჩა. ის იყო ყველაზე აგრესიული, ვინც იყო, ადგილობრივი იყო, ხეობელი იყო, მერე ნუ გამოსახლებული აქ თბილისში და ის შემოვიდა ყველაზე მეტი აგრესიით და ის გადაცემდა რაციით ზურაბ გერლიანზე, რომ სად არის ხო არ გინახიათო და არ არისო და როგორც კი ნახავთ ეგრევე იქსი მკერდზეო. ეს იქსი ნიშნავს გადაჭრას მკერდზე. პირდაპირ იქსიო, არანაირი აყვანაო, აქამდე არ ჩამოიყვანო ცოცხალიო. ოქრუაშვილმა გაცა ეს ბრძანება? ხვიჩა გუჯეჯიანმა. ზევიდან არის ბრძანებაო მინისტრისო, რომ პირდაპირ იქსი დაახატეთ მკერდზეო. გასაგებია. და რვაში უბრალოდ ეხლა ისეთ რამეებს ვლაპარაკობთ, რაც ჩვენ ყველას გვესმის, მაგრამ შეიძლება გვიყურებს მაყურებელი, რომელმაც ბევრი რამე, ბევრი დეტალი არ იცის და პატარა ისტორიას მოვყვები სულ რამდენიმე წუთს დავკარგავ. 1993 წლის სექტემბერში, როდესაც სოხუმი დავკარგეთ, 27 სექტემბერი სოხუმიდან გამოვედით და ნუ რამდენიმე დღეში პრაქტიკულად მთელი აფხაზეთის ოკუპაცია მოხდა კოდორის ხეობის გარდა. კოდორის ხეობაზეც იყო მცდელობა, პირველი შეტევები იქნა მოგერიებული და მე კარგად მახსოვს ამ ყველაფერს ხელმძღვანელობდა ორი ადამიანი, თვითონ დაცვას, ეს იყო ემზარ კვიციანი და ეს იყო მისი და ნორა კვიციანი, ნორა არღვლიანი, კვიციანი არღვლიანი. ეს ორი ადამიანი და მთელი ხეობა მართლა გმირულად 12 წელი გავიდა, ხო, 13 წლის განმავლობაში გმირულად იცავდა. იქ შეიქმნა შემდეგ მოგვიანებით ბატალიონი მონადირე, რომელიც თქვენ ახსენეთ. ბევრი ისეთი დეტალია, რაზეც მერე ჩაგეკითხებით, მაგრამ ეს მინდა წინასწარ განვმარტოთ და მოკლედ 2006 წლამდე ხეობის მოსახლეობა მართლა გმირულად იცავდა ხეობას. ბევრი შეტევა ყოფილა ამ ხნის განმავლობაში. მიუხედავად იმ დადებული ხელშეკრულებისა, მოსკოვის ხელშეკრულებად რო არის სახელდებული, მაინც იყო პერიოდულად რაღაც მცდელობები, ხან შემოტევა სოხუმის მხრიდან, ხან შუა აჯარაში დესანტის გადმოსმა ვერტმფრენებით და მაშინ მიყვებოდნენ იქ მყოფი ადამიანები, ამ ვერტმფრენებს რო შემოარტყეს კოდორელებმა ალყად, ნუ აი უბრალოდ ისინი იძულებული გახდნენ სასწრაფოდ გაქცეულიყვნენ. შემდეგ მოხდა ბატალიონის განიარაღება, უამრავი ადამიანი დაიჭირეს. ეს ყველაფერი საინტერესოა და ამაზე გკითხავთ მოგვიანებით. უბრალოდ ეხლა რომ მივუბრუნდეთ აი იმ თემას. გასვენებაში იყავით მამილა თქვენის და რა ხდებოდა? იქ ეს არის რომელი რიცხვი? ეს არის 9. 2008 წლის 9 აგვისტო არის. უკვე დაწყებულია ცხინვალის ცხინვალში უკვე საომარი მოქმედებები. საომარი მოქმედებები. ნუ კოდორის ხეობის ალბათ როგორც წეღან გითხარით 70-80% მოსახლეობის იყო მანდ, იმიტომ რომ ძალიან პატივსაცემი ოჯახი იყო და მაშინ ტელევიზიით ეხლა მხოლოდ და მხოლოდ იყო ცხინვალის ამბებს აშუქებდნენ. მაშინ სოციალური ქსელები არ იყო, არც Facebook-ი, არც Instagram-ი. და კავშირის საშუალება ჩვენ არ გვქონდა არავისთან, რომ ინფორმაცია მოგვეპოვინა რეალურად რა ხდებოდა. რასაც გვეუბნებოდნენ ტელევიზიით, ის უნდა დაგვეჯერებინა. გაეროს ეს მისიის წარმომადგენლები ამოსული იყვნენ, არ ვიცი, ეს იყო რიგითი ამოსვლა თუ რაღაცა კონკრეტულად რაღაცა მისიით ამოვიდნენ კიდევ. მანდ რო ვიყავით შეკრებილები, ეხლა ყველა იძახდა ერთმანეთს ვეკითხებოდით, რომ რა შეიძლება მოხდეს და როგორ განვითარდება მოვლენები. ზოგმა თქვა, რომ ხო არ ჯობია გავიდეთ, ანუ იმიტომ რომ ჩვენ იარაღი არ ქონდა მანამდე ორი წელს ადრე კოდორის ხეობა განაიარაღეს სრულად. იარაღი მხოლოდ ქონდა შემოსულ დანაყოფებს. და მაგ დროს ერთი ოჯახი იყო ჩვენთან, წულუკიძეები იყვნენ, დები იყვნენ მანდ. და ზარი განხორციელდა წულუკიძეებთან და უთხრეს, რომ არის ძალიან საეჭვო ვითარება კოდორის ხეობაშიც, შეიძლება დაიწყოს დაბომბვაც და მოსახლეობამ დატოვეთ იქაურობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი საფრთხე არის, რომ დაიწყოს დაბომბვა ნებისმიერ წუთს. ზარი განახორციელა მაშინდელმა სახალხო დამცველმა, ბატონმა სოზარ სობარმა, თუ არ ვცდები, მაშინ ესე ითქვა მან და რაღაც ძალიან დიდი ავტორიტეტი ქონდა მაშინდელ სახალხო დამცველს მოსახლეობაში, ჩვენ ყველამ დავიჯერეთ და დავიწყეთ უკვე მისვლა ამ გაეროს წარმომადგენლებთან და გაეროს წარმომადგენლებმა უკვე მიხვდნენ, რომ ჩვენ ინფორმაცია გვქონდა ამ ომზე და გვითხრეს, რომ არ უთქვიათ ის, რომ აი დატოვეთ ხეობა, ან რაღაცა. 3 საათი ვიქნებითო ჩვენ აქ. 3 საათი. 3 საათი არ დაიბომბებაო ხეობა. აი მერე რა მოხდება ჩვენი წასვლის მერეო უკვე მაგას ვერ გეტყვითო. და ეს ზარი იყო ის, რამაც უმსხვერპლოდ გამოიყვანა მთელი კოდორის ხეობის მოსახლეობა. არც ერთი ადამიანი მანდ არ დაიღუპა. ბატონო თორნიკე, ესე იგი გასვენებაში ხართ ქალბატონი აჟარაში, კი ბატონო. წიფიანი აჟარაში. კი ბატონო. იყო დასვენებული და იქ განხორციელდა სახალხო დამცველის ზარი. იქ მაცხოვრებლებთან, აჟარელებთან და წულუკიძეებთან დები იყვნენ წულუკიძეები, ლია და ინგა წულუკიძეები, მახსოვს ზუსტად მაგათ დაურეკეს და იმათმა თქვეს, რომ ვიღუპებით და თავს უნდა ვუშველოთ. თქვენ გაეროს წარმომადგენლებს მაინც რჩევისთვის მიმართეთ და მათ არც კი გითხრეს, არც არა, მაგრამ 3 საათი ზუსტად ვიცით, რომ მშვიდობა იქნებაო. ნუ ეს უკვე ტექნიკურად იმათმა გვითხრეს, ალბათ იმათაც ეუბნებოდნენ, რომ კი ბატონო. არაფერი არ ამოიყო. ამის მერე რა ხდება? აიკრა ხალხმა გუდანაბადი და ამის მერე, კი ბატონო. ამის მერე ხდება ის, რომ ყველამ საკუთარი ძალებით ყავდა ძალიან ბევრს მანქანები ყავდა მან, ოღონდ ეს მანქანების საუბარი არის ეს რაღაც ჯიპებზე და იმებზე რა, ეს არის სატვირთო მანქანებზე საუბარი, ძალიან საუბრებ მანქანებზე. იქ დაჯდა ქალები, ბავშვები, მოხუცები და დავიწყეთ გამოყვანა უკვე ხალხის. ოღონდ ეს ხდება ღამით. ნუ დაღამდა, მაგ დროს დავიწყეთ გამოსვლა და თურმე ამ დროს თავდაცვის სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს და ნაყოფები უკვე მოხსნილები არიან. და გადიან. გადიან. გადიან და როგორც გათენდა გამოვედით ჩვენ ჭუბერიდან, ანუ ეს მოსახლეობა გამოვიდა, მოსახლეობის მერე გამოვიდი მე ერთ დღეში, კიდე ერთი დღე ვიყავით მან ჩვენ ვიყავით ჩვენ. ანუ გაეროს წარმომადგენელმა ეს რო გითხრათ, გადაამოწმეთ მაინც აი ამ ან ქარჩაიძესთან ან რამოდენიმე ხელისუფლების წარმომადგენელთან. არ არისო არანაირი პანიკის საფუძველი არ გაქვთო, ყველაფერი არის კონტროლ ქვეშ, ყველაფერი არის კარგად და სად უნდა გავიქცეთო. არანაირი კი ბატონო. ვეუბნებოდნენ რომ არანაირი აბა რა ქრას. მაგრამ როცა გამოსვლა დაიწყო მოსახლეობამ, იქ შეამჩნიეთ, რომ ჯარი და პოლიცია კი ბატონო. თქვენზე ადრე იყო მობილიზებული და გადიოდა. კი ბატონო. და ზოგიერთი ხელმძღვანელი თავის მოადგილეებთან ერთად მანდ იყო უღელტეხილი იყო ერთი და ორი გზა იყო, ერთი ძველი გზა იყო, რომელიც 93-ში გაიხსნა და ძალიან სახიფათო მონაკვეთი იყო და მეორე იყო ახალი გზა იყო უღელტეხილზე ორმელეთის ხეობით იყო აი იმით არ წამოვიდნენ. მეორე გზით წამოვიდნენ, რომ იქ მოსახლეობასთან ერთად არეულოთ. სხვა გზით წამოვიდნენ, უფრო სახიფათო გზით. გამოვიდნენ იქიდან და რო ამოვედით ჩვენ ეხლა უღელტეხილზე, თენდებოდა უკვე. უღელტეხილზე რო ამოვედით, ბოლო მანქანები გამოვდიოდით უკვე. და იქ იყო ერთი დანაყოფი, 20-ეული იქნებოდა ალბათ. რო შევხედე, 20-ეული იქნებოდა, მეტი არ იქნებოდა. ბიჭები იყვნენ, რომ დაკაწრულები იყვნენ, ეს არ იყო არ დაბომბვისგან და არც ნატყვიარი არავის არ ქონდა იყვნენ დაგლეჯილები, ანუ რო გადაადგილდებოდნენ ეტყობა ტყეში, ფორმები ქონდათ დახეულები და იყვნენ ძალიან აგრესიულები. და მოგთხოვეს, რომ მანქანები დაგვეთმო მაგათთვის. ერთი მანქანა მაინც, აი ეს რომელიც სავსე იყო ხალხით. და რო მანდ საუბარი დაუწყეთ რატო, რისთვის, ჩვენო დაგტოვესო. ყველა წავიდო აბსოლუტურად, იმათ მოგვითხრეს. მეთქი ჯარისკაცებმა. რამდენი იყვნენ? დაახლოებით 20-30 კაცი იყვნენ. რა ადგილია ეს ზუსტად? ეს არის კოდორის ხეობიდან რო გადმოვდივართ, ბოლო სიმაღლე არის და იქიდან იწყება უკვე ორმელეთის ხეობა იწყება და გადმოვდივართ ჭუბერზე. იქ უკვე აი გასაყარზე იყვნენ. აქეთ კოდორის ხეობა არის და მეორე მხარეს ჭუბერი არის. 20 ჯარისკაცი, მიტოვებული. 20-30 მიტოვებულები იყვნენ და იყვნენ ძალიან აგრესიულები. და რო ვუთხარით რომ რაც ქვია, სად მიდიხართ იქ თქვენი ბიჭები ხო მანდ არიან, იბრძვიან და რა ჩვენი ბიჭები არიან, ყველა წასული აბსოლუტურადო. ჩვენა ვართო ბოლო 20 მეც უმანქანოდ დაგტოვესო. არაფერი ჩვენ არ გვაქვს, არც საჭმელი, არც მანქანა, არც არაფერი. რაც ჰქონდათ ტანზე განტვერთვის ჟილეტებში, ტყვია წამალი და იარაღი, იმის ამარა იყვნენ. სხვა არაფერი და ჩვენ გამოყვნენ. ზოგი სად მოთავსდა ეხა 4-5 მანქანა. თქვენ გამოიყვანეთ ჯარისკაცები. კი ბატონო, ჩვენ გამოიყვანეთ და იქ ისეც შევამჩნიე, იქ თვითონ ხეობაში რობოკოპის ისინიც ეგდო მან, არ ვიცი ხეობაში რობოკოპი რისთვის სჭირდებოდათ, არ ვიცი, მაგრამ რობოკოპიც კი იყო მან და ჟილეტები ქონდათ და ჯაუშანი ამ რობოკოპის და ფარებიც იქვე ეყარა იქ პოლიციის წინ. და ერთი მოსახლე იყო ჩვენთან, რომელიც ცხოვრობდა აფხაზეთიდან რომ მოვდივართ, სოფელი ქვაფჩარა არის პირველი სოფელი. და აქ საზღვართან ცხოვრობდა. ჯერ იყო პოზიციები ჩვენი, სადაც იდგა თავდაცვის სამინისტრო და შინაგან საქმეთა სამინისტრო, შემდეგ იყო ერთი წერედინების ოჯახი იყო და მერე იყო ჩხეტიანების ოჯახი, სოსო ჩხეტიანის ოჯახი იყო და მაგისი ძმა იყო თემურ ჩხეტიანი, ცხოვრობდა იქ. დედამისი იყო 90 წლის ქალბატონი იყო. ლოგინა ჩავარდნილი იყო ის ქალბატონი და დაახლოებით ატარა სამეურნეო სამუშაოების რო ვიყენებთ ურიკებს ხელის, იმაზე დასვა და ატარა 15 კილომეტრი გრუნტიან გზაზე დედა, რომელიც ალბათ ერთ თვეში მერე დაიღუპა ის დედა, მაგრამ რა ქნას შვილმა ეხლა როცა დედა სახლში ყავს ამ მდგომარეობაში, იქ გამოუარეს იქვე მაგის თვალწინ გამოიარა დაახლოებით 1000-მა ჯარისკაცმა, ნუ ეხლა რო დავყოთ ეხლა ჩვენ ეს მანქანებში იქნებოდა ეხ ერთი 20, 30, 40 მანქანა ერთ წამოსვლაზე, შემდეგ კიდე სხვა ეტაპი იყო, მოდიოდა, არც ერთმა არ გაუჩერა და ელემენტარული ის, რომ ერთი ეს ქალბატონი ჩაესვათ მანქანაში და გამოიყვანათ, როცა შვილს მოყავს ამ შუაღამე დედა ურიკით და ის ქალბატონი გათიშულ მდგომარეობაში იყო. ნუ არ იყო გონზე ის ქალბატონი, მაგრამ ეხლა დედას ვერ დატოვებ, რა მდგომარეობაში ის კი უნდა იყოს და რა ასაკის კი უნდა იყოს. და წამოიყვანა ქვაფჩარიდან ზემო აჟარამდე, 15 კილომეტრი არის. მაგრამ დაათენდა იმას და მერე უკვე დაწყობილი იყო ის და ბომბები და მერე ერთ-ერთმა ხეობელმა კიდე კარგი რომ გვიან დაიწყო გამოსვლა და იმათმა გამოიყვანეს. დაბომბები როდის დაიწყო? დაბომბები როგორც კი გაეროს წარმომადგენლები წავიდნენ ცხრაში, ღამით უკვე დაიწყო დაბომბები. ღამით რა იბომბებოდა საცხოვრებელი სახლები, პოზიციები თუ რა? არც ერთი არ დაიბომბა. არც ერთი საცხოვრებელი სახლი ურტყავდნენ კოდორის ხეობის შემოგარენს. იბომბებოდა, ოღონდ ტყეებს ბომბავდნენ. არ იყო ეს ინტენსიური დაბომბვა ისეთი, რომ ჩვენც გვიკვირდა, რომ დაშინების მიზნით. კი ბატონო. გზა, რომელიც ჩვენ უნდა გამოგვევლოთ ჭუბერამდე, არსად არ ჩაიხერგა, არც დაბომბვით, არც არა პირველ რიგში თუ მაგათ აწყობდა ჩვენი იქ დატოვება ან ჩვენი დახოცვა, პირველი გზას ჩაჭრიდნენ დაბომბებით, მან ერთი ჭურვი ჭირდება მეტი არაფერი და მოხდებოდა უკვე ჩვენი შეჩერება მანდ, სხვა არაფერი მან პრობლემა არ იყო ჩვენი გაჩერების. ჩვეულებრივად გამოვედით მშვიდობიანად. უბრალოდ ერთი ის იყო, რომ მივედით ჩვენ პოლიციის შენობასთან, მანდ იყვნენ, მანდ ვერ გაარჩიოდი ვინ იყო თავდაცვა, ვინ იყო პოლიცია. ვინ იჭერდა ადამიანს, ვის შეეძლო დაჭერა, არანაირი აი ოქმი არ დგებოდა მაშინ 6-ში და 7-ში და არც 8-ში. იჭერდა ნებისმიერი ფორმიანი მოდიოდა, ნებისმიერს იჭერდა. აკავებდა და მერე ალბათ გადასცემდა პოლიციას. რომ მივედით და ვთხოვეთ, რომ აი კი ბატონო, მანქანები არ გამოყავით, გასაგები არის, იქ კამაზები იდგა, ახალ-ახალი კამაზები იყო, ვილისები იყო და ტოიოტას პიკაპები იყო. ამათ არ გვაძლევთ, მაგრამ იქნება საწვავი მაინც მოგვცეთო და არც საწვავზე გრამი საწვავი. რა ამბავს ყვებით ეხლა? 6-ში, 8-ში რო გამოვდიოდით, ვთხოვეთ ჩვენ რომ საწვავით იქნება სანამ დაიძრებოდით. კი ბატონო, არ იყო საწვავი ეხლა იქ. ბენზინგასამართი სადგურები არ იყო კოდორის ხეობაში და ესე რაც ესე იგი, არამს თუ დაგამშვიდეს, რომ არაფერი არ ხდებაო. არაფერი არ მოგვცეს, კი ბატონო. არაფერი არ მოგვცეს. საწვავიც არ მოგვცეს. არც საწვავი არ მოგვცეს და მერე იყო რომ გამოვდიოდით ერთ-ერთმა მოსახლემ რო გამოდიოდა რაღაცას დაეჯახა მანქანით, გადაიარა და საბურავი გაუსკდა. ეს არის ძველ რუსულ წარმოების მანქანაზე საუბარი, ვილისზე. და საბურავი გაუსკდა და მანამდე შეამჩნია რომ მოდიოდა პოლიციის მანქანა იყო ამოტრიალებული დაახლოებით 10 კილომეტრი სანამ აქამდე გამოვიდა. წავიდა და საბურავი მოხსნა რომ თავის მანქანას დაეყენებინა იმ ამოტრიალებულ ვილისს და საბურავი წამოიღო ხელით იქიდან, რომ 5 თუ 6 ადამიანი ყავდა მანქანაში, ისინი გამოიყვანა იმ საბურავის ჭუბერში დაიჭირეს, რომ როგორ შეეხე პოლიციის ქონებას. ჭუბერში დაიჭირეს და ძალიან დიდი სასჯელიც მიიღო მაგაზე. გვარი და სახელი, ვინც დააკავეს იმ პირის? ხო არ ვინც დააკავეს გვარი და სახელი მე არ მახსოვს, იმიტომ რომ ის იყო შემოსული მამა ნიკოლოზთან ცხოვრობდა ლუგუსიანთან. მსახურობდა ეკლესიაში იყო მან და იქ მსახურობდა, უბრალოდ გვარი და სახელი არ მახსოვს, ადგილობრივი არ იყო. შემოსული იყო და ერთი წელი ცხოვრობდა მან და როცა მოხდა ეს ფაქტი, რომ მან საბურავი არ იყო, იქ იყო მანქანა ერთი ამოტრიალებულიო და იქიდან წამოვიღებო. იმას მოხსნა და გამოიყენა ამოტრიალებულმა, რომელიც სიცოცხლის გადარჩენის მიზნით. კი ბატონო, რომელიც დარჩათ მერე სოხუმ აფხაზებს დარჩათ ის მანქანა, თავისი საბურავით და თავის ყველაფრით, მაგრამ მოხსნა და რო წამოიღო მაგაზე მთელი ამბავი იყო, მე ჩვენ გაგვაფრთხილეს კიდევაც, რომ თუ არ ვცდები კი, მაგრამ იქ ჭუბერში ფიზიკურად გაუსწორდნენ ჭუბერში. არა, ის მაინტერესებდა, რომ მე თუ გაასამართლეს მეთქი ამ თემაზე. ფიზიკურად გაუსწორდნენ თუ არ ვცდები გაასამართლეს, მაგრამ თან იქ დააკავეს, ჭუბერში დააკავეს და კიდე ჩვენ ბარგს გვისინჯავდნენ იქ, რომ რამე ხო არ წამოვიღეთ, ნუ ადმინისტრაციულ შენობებში რამე ხო არ ავიღეთ, ძალიან ბევრი კომპიუტერი იყო და რაღაც ვის ქონდა იმის თავი, ჩვენ ქონებას ტოვებდით და არ იყო მოსახლეობა ისე, რომ რაღაცა გვაკლდა ჩვენ მან, ცხოვრობდით ისე ნორმალურად, ჩვენ არც არაფერი გვაკლდა და არც არავის არაფერი არ გვჭირდებოდა. ჩვენი ქონება დავტოვეთ, ეხლა ვიღაცის იმას ხო არ ავიღებდით კომპიუტერს და რაღაც. აი გვეუბნებოდნენ, რომ ვიღაცამ ხელი არაფერს არ ახლოს, იმიტომ რომ ხო მიხვდნენ, რომ ჩვენ უკვე გავდიოდით, ინფორმაცია მივიღეთ და ის ჩაუვარდათ ის ოპერაცია, რომ ჩვენ ყოფილიყავით, გადაეცათ ჩვენიანად ის კოდურის ხეობა, მერე უკვე აგრესია იყო. და გაგვაფრთხილეს, რომ არანაირი საწვავი, არანაირი მანქანის იქ ძალიან დიდი ბაზა ქონდათ მანქანის ნაწილების. ნებისმიერ დროს შეგეძლო მისვლა და 10 მანქანას ააწყობდი. აი თქვათ, რომ აი თუ იმეს გიჭირთ რაღაცა, მაინც უტოვებთ ხეობას და ნაწილებიც გვაქვს, მანქანებიც გვყავს, ზეთი, საწვავი, მაგრამ არაფერი, ყველაფერი აგვიკრძალეს აბსოლუტურად. და ვხედავდით როგორ ეყარა იარაღი უკვე აჟარაშიც, გენწვისშიც, საკენშიც. დაუტოვეს ოკუპანტს. ყველაფერი ყველაფერი და ხალხს არ გამოაყენებინეს. ბატონო თორნიკე, ბატონო თეგის, ბრძანეთ? ესე იგი იმას ამბობთ თქვენ, რომ არათუ ევაკუაციაში არ შეგიწყეს ხელი. თქვენი ძალებით რო გამოდიოდით, იმაშიც ხელს გიშლიდნენ. კი ბატონო, ხელს გვიშლიდნენ. ერთ ოცეული კი ბატონო, იქ აგრესიული იყო, მაგრამ თვითონ იქაც ხეობაშიც ხელს გვიშლიდნენ. ერთადერთი ვინც იყო ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც გამგებელი, საკრებულოს თავმჯდომარე, ვინც მობილიზება გააკეთა მერე და იმათ ეხლა არაფერი რესურსი არ ქონდათ არც საწვავის და არც მანქანების. 4-5 მანქანა ყავდათ სულ, ეს ვილისებზეა საუბარი და მაქსიმუმ 20 კაცი და 30 წამოიყვანო იმით. ბატონო თორნიკე, თქვენ საგანგაშო რამ ბრძანეთ, თქვენ თქვით, რომ ჩაუვარდა ხელისუფლებას ოპერაცია, რომ ჩვენიანად გადაეცათ ოკუპანტი სახელმწიფოსთვის კოდორის ხეობაო. რას გულისხმობდით, რა ოპერაცია იყო? თქვენ თქვით, რომ ეს განზრახ ხდებოდა? კი ბატონო, როგორც სახალხო დამცველმა განახორციელა ზარი, ხო შეეძლო რომ იქ ვიყავით, იქ ზარით მივიღეთ ინფორმაცია, ჩვენ შემოსულიყო ერთი ადამიანი იქ დაკრძალვაზე, სადაც 80% ვიყავით ხეობის და ეთქვა, რომ დაიცალეთ, რაღაცა არ ხდება ისეთი, არ არის ვითარება ჯანსაღი, შეგიძლიათ გახვიდეთ 2-3 დღით მაინც და მერე თუ დალაგდა დასტაბილურდა, ისევ შემოხვალთ. პირიქით გვეუბნებოდნენ, რომ არავითარი გასვლა, ყველაფერი კარგად არის. კონტროლქვეშაა სიტუაცია, ჩვენ ვაკონტროლებთ, აბა რისთვის გვინდა ეს ყველაფერი აქ, რაც აქამდე ვაწყობდითო. აი დედუქებთან რო ვახსენე წეღან, ის სიმაღლის დაკავება, იმხელა იარაღის ატანა მანდ მარუხში მოაწყეს ასაფრენი ზოლი. ამით გვაჯერებდნენ ჩვენ, რომ არის ყველაფერი კარგად, რომ აი ნელ-ნელა ჩვენ ვიბრუნებთ აფხაზეთს. გვაჯერებდნენ. მიზანი რა უნდა ყოფილიყო თქვენი აზრით, რომ განაიარაღე მოსახლეობა, რომელიც ერთგულებდა სამშობლოს და იცავდა ტერიტორიას? ჩაბარება, ბოლოს რაც მოხდა. ძალიან მაგრამ ხალხიანად ჩაბარება რა უნდა ყოფილიყო ეს, რა პროექტი უნდა როგორც გორში გააკეთეს, გორს არ ბომბავდნენ მანამ სანამ კორპუსებში არ ჩააყენეს გრადი და იქედან არ ესროლეს. წერტილები მისცეს 10-9 წერტილი და მაშინ დაარტყეს კორპუსებს. გორშიც მსხვერპლი უნდა ყოფილიყო დიდი. მსხვერპლი. გორში არავინ არ ბომბავდა გორს, სანამ კორპუსებში არ შეიყვანეს გრადი, იქედან არ ცეცხლი არ გახსნეს და მერე ეხლა როცა იბომბება ის გრადი შახმატურად ურტყავს, ხან კორპუსს მოხვდება, ხან საცეცხლე წერტილს. ეს იყო სხვა არაფერი. მსხვერპლი უნდა ყოფილიყო. თქვენ თვლით, რომ სააკაშვილის მიზანი იყო, რაც შეიძლება მეტი მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში. კი ბატონო და ალბათ ეხლა მე არ ვიცი რა მიზანი იყო, მაგრამ მერე როგორც აქ კონცერტი გაიმართა დაღუპული ბიჭები იქ იყვნენ. ჯერ კიდევ მიწას მიბარებულები არ იყვნენ და აქ კონცერტი იყო, ალბათ საკონცერტოდ იქნებოდა ჩვენი დაღუპვაც აქ. ერთ-ერთი მიზეზი იქნებოდა ესეც. ასევე იყო ექვსშიც,. გათვალისწინებული არის, რომ ეს მსხვერპლი ოპერაცია რომ ტარდებაო, ჩვენ ოქროაშვილმა გვითხრა ეს, მამედაჩემი რომ მოკლა სამი წყვით. ჯერ არის შეიძლება ადამიანი დაიღუპოს რაღაცა და კი ბატონო, მაგრამ საზარბაზნე ხორცად რო გახდი და ესვრი ტექნიკაზე სასროლ ტყვიას რო ესვრი, ტექნიკაზე სასროლ. ეს არის დეშეკა, საშინელი იარაღი არის. სამი ტყვია გაარტყეს, ალბათ ქალს ერთი ტყვია ვერ ყოფნიდა და სამი ტყვია გაარტყეს და იმ მამედაჩემის შვილი გენორ გუგუსიანი 16 წლიდან იბრძოდა აფხაზეთში, 16 წლიდან და დაკარგა ფეხი აფხაზეთში. იმ ბატონ ემზართან ერთად იყო და გმირი შვილის დედა საკუთარი სახლის კიბეებზე ჩაცხრილეს და გვითხრეს, რომ ეს გათვალისწინებული არის ამ ხელა ოპერაციების დროსო. თქვენ მადლობა გვითხარითო, რომ 10 და 20 ესეთი ფაქტი არ მოხდაო აქ, თორე თქვენ სადაც მაშინ არველაძე იყო იმედზე რომ გამოვიდა კოდორის ხეობა სადაც მიწა უდგათ, ის მიწა უნდა დაიწვესო დღეს. ეს ვინ თქვა? არველაძე იყო მაშინ იმედი ის ვინც იყო გიორგი არველაძე 2006-ში რო იწყებოდა ოპერაცია, შემოსვლა, მაშინ თქვა დილით გამოვიდა ტელევიზიით და თქვა, იქნება ჩანაწერი არქივში ყველა ვარიანტში და თქვა, რომ კოდორის ხეობაში, სადაც მიწაზე ფეხი უდგათ კოდორის ხეობელებს, ის მიწა უნდა დაიწვოს დღეს. იყო ესეთი რაღაცა და არის და რაღაცა არ მახსოვს ეს მართლა თუ ეგეთი რამე ამოსაღებია. კი ბატონო, არის ამოსაღები, არის იმედზე იყო ეს. კი ბატონო, თუ არ გვახსოვს ჩვენ კოდორის ხეობელებს ყველაფერი სამწუხაროდ ისეთი რაღაცები ხდებოდა, რომ ვერ დავივიწყებთ, თორე კარგია რომ დაგვავიწყდეს, მაგრამ ვერ ვივიწყებთ. ჩვენ აქ გვყავდა ბატონი ზაზა გოგავა, მაშინდელი თავდაცვის შტაბის, გენერალური შტაბის ხელმძღვანელი გენერალი, რომელმაც თქვა, რომ ვერ მოვიცალე, რომ კოდორის ხეობელებმა გამეფრთხილებინაო. ეგ ეს დანაშაულია, რომ ვერ მოიცალა ადამიანს, რომელსაც ევალებოდა. თუმცა მარტო მას არ ევალებოდა, ბუნებრივია, როცა არსებობს მთავრობა, ერთი ზარის განხორციელება არ უნდა ყოფილიყო პრობლემა, მაგრამ რასაც თქვენგან ვისმენთ, მოხდა სრულიად საპირისპირო რამე, არათუ ვერ მოიცალეს, არამედ ხელმძღვანელი, ვინც იყო მთავრობისგან დანიშნული, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, მაგრამ რეალურად ვინც ხელმძღვანელობდა, სოსო ქარჩაიძე, პირდაპირ გეუბნებოდათ, რომ პანიკას ნუ აჰხვევით, არსად არ წახვიდეთ, არაფერი საფრთხე არ გემუქრებათ. სწორად გავიგე? კი ბატონო, ყველაფერი არის კარგად. ყველაფერი მიდის, ნუ როგორც წახნე გეგმის მიხედვით, რომ ჩვენ ეხლა იქ მოვრჩებით საქმეს, იქ იგულისხმებოდა ცხინვალი, იქ მოვრჩებით საქმეს, ხო ხედავთ, რომ თან ერთი პერიოდი იყო, რომ ცხინვალში ჩვენები შევიდნენ ქალაქში ბოლომდე. აი, შესულები არიან ქალაქში, ხო არ გჯეროდათ, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. ეხლა ჩავდივართ უკვე 2-3 დღის მერე ჩავალთ უკვე აფხაზეთში. აი ქალბატონო თეა, უბრალოდ მერე მინდა მაინც რამდენიმე კითხვა 2006 წელზე დავსვათ, ძალიან საინტერესო რამეებს ყვებო, მაგრამ მანამდე იქნებ ბატონ სიმონ გასვიანს ვთხოვთ, რომელიც მაშინ იყო, თუ სწორად ვიცი, სასაზღვრო მესაზღვრეების ხელმძღვანელი იქ. როგორ ერქვა თქვენ ზუსტად თანამდებობას? ერთი წუთით ამის მაცალეთ ბატონო სიმონ ერთი წუთით, ერთი წუთით. მე ვიცი რომ ბატონ თორნიკეს ეჩქარება, 12 საათზე უნდა იყოს სამსახურში. ამიტომ თქვენ რამდენი დრო გაქვთ, რომ ხო არ ამოვწუროთ ბატონი თორნიკეს? მაქვს დრო, გავენთავისუფლე დღეს უკვე ბოლომდე. გაქვთ ერთი 20 წუთი კიდევ ნახევარი საათი. კარგი, მაშინ მივყვეთ ბატონი სოზარის იდეას და ბატონ სიმონს ვთხოვოთ, კითხვა იყო სად მუშაობდით? 2008 წელი რო ამოვწუროთ. 2008 წელს სასაზღვრო პოლიციაში სამმართველოს უფროსის მოადგილე ვიყავი საზღვრის დაცვის დარგში. კი ბატონო. ორშაბათის თათბირები რომ ახსენეთ, იქნებ საზოგადოებას აუხსნათ, რა თათბირი იყო ეს? ორშაბათობით რა თათბირი? თათბირი ჩვეულებრივი თათბირები, ახლა ამდენი სტრუქტურა რო იყო შემოსული, ყოველ ორშაბათს ატარებდა თათბირებს, ეს სოსო ქარჩაიძე. დიახ. მსახავდა გეგმებს ახლა ახალი არაფერი არ იყო, ერთი და იგივე ყოველ იმაზე და ერთ-ერთ თათბირზე როცა შეკითხვები გააქვთო რამე და შევეკითხე ევაკუაციის გეგმა თუ გაქვთ მეთქი ბატონო სოსო, გაეცინა და შენ საზღვარს მიხედეო და ჩვენ ევაკუაციის გეგმა გვაქვს თუ არა ის არ არისო შენი საქმე. რატომ გაგიჩნდათ ეს კითხვა ევაკუაციის შესახებ? ევაკუაცია იმიტომ რომ იმდენი იყო ესე შემოსული ერთი, კი პირველად როცა შემოვიდნენ ბევრი იყო ეს ჯარისკაციც და ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, მაგრამ ერთი 2500 მარტო ჯარისკაცი იყო ხეობაში. ადგილობრივი მოსახლეობა და ევაკუაციის გეგმა საომარი ზონა სადაც იქ კი არა და ხუთსართულიან კორპუსებს აქვს ევაკუაციური გეგმა ისა ქონდა გეგმები და ხეობას როგორ არ უნდა ქონოდა? აი ეს შეკითხვა იყო ჩემგან და აი აბა ეს პასუხი. ანუ ეს ადამიანი ერთპიროვნულად განაგებდა იქ ყველაფერს და თვითონ რასაც გადაწყვეტდა, აი იმას აკეთებდა ის ყოველივე იმას და ბოლოს როდესაც უკვე ხეობიდან გასვლა იყო, ორი დღე ისე გავიდა, რომ საერთოდ კავშირზე ვერ გავედით. არა და მესაზღვრები საზღვრებზე გვყავდა ჩვენ მარუხის პერევალი დისლოკაციის ადგილიდან რო ჩამოხვიდე ჩვენ სამმართველომდე 2-3 დღის სასიარულო. ეს არის რუსეთთან აი ისინი რო ჩარჩენილი იყვნენ საზღვრებზე, მოგვეხსნა საზღვრებიდან ეს ხალხი თუ რა გაგვეკეთებინა, აი სამისოდ რომ მაგათთან დაგველაპარაკებინა, მაგაზე როდიდან აღარ უპასუხა სოსო ქარჩაიძემ თქვენ ზარებს? სოსო ქარჩაიძე ბოლოს ვნახე მე 9-ში ვნახე იმ გასვენებაში, როდესაც გვითხრა რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა, მერე რო არ გვიკავშირდებოდა, 10-ში იყო სამმართველოს უფროსთან ერთად ჩავედით აჟარაში, ეს ადმინისტრაციული ცენტრი სადაც იყო, ვეძებდით, ფიზიკურად ვეძებდით უკვე ასე. დავბრუნდით უკან ვერსად რო ვერ ვნახეთ, სოფელი გენწვიში არის, ამ გენწვიში ვნახეთ, გზიდან 1.50 მეტრში ერთი 20 კაცის გარემოცვაში იყო და აი ეგერ არის სოსო და გავაჩერეთ მანქანა, ნუ ასვლა გვინდა და ისე 5 თუ 6 თვითმფრინავი გადმოფრინდა მოზდოკიდან ხომ უფრინდნენ და ხეობაზე გადმოდიოდნენ ეს თვითმფრინავები. ესენი ამათი ხმა რო დაინახეს და ესენი რო დაინახნენ, გაიქცნენ ამ ტყეში. ახლა დევნას ვარ დავიწყებდით იმ ტყეში იმას და მის მერე 6 წლის მერე ვნახე ეგერ პეპელაზე ეს კაცი. პეპელაზე ნახეთ. ხო. საერთოდ არ გამოვიდა ჩვენთან კავშირზე. მერე ჩვენი ძალები, ჩვენი შეიარაღება რაც იყო სასაზღვროში, პეპელაზე რომ თბილისში ნახეთ. ის ხალხი მოუხსენით ის 6 წლის მერე თბილისში წააწყდით, ხო? 6 წლის მერე თბილისში პეპელაზე ვნახე, პარადს იბარებდა თუ რაღაცა იმას. რას იბარებდა? ჯარისკაცებს ამზადებდა ალღმისთვის. მალადეს მეთქი ვითომს ვერ მიცნო. არ ვერ გიცნოთ თითქოს, ხო? მაგრამ იქ კითხვები არ დაგისვამთ თბილისში რო წააწყდით? კი, ვუთხარი მე ეგერ ერთი ორი სიტყვა ესეთი ვუთხარი რომ იმას ახლა ხო აღარ გაუჩნდა საუბრის სურვილი თუ? ესეთი ვუთხარი მაგას, ნუ ჩემი სასთქმელი. ასე იყო ბატონო და ახლა რა ვიცი. და მაინც მოხსენით მესაზღვრეები, რომ გაიქცა თვითონ ხელმძღვანელი. ჩვენით მერე ჩვენი სამმართველოს უფროსის მეთაურის იმით მოუხსენით და 12-ში გადმოვედით ჩვენ 12-ში მარტო ვიყავით ჭუბერში. რაც შეეხება მაგათ ქვედანაყოფებს, ისინი ყველას კარგად მოეხსენება იქიდან როგორ გამოვიდნენ, ბავშვები ყავდათ წლევანდელები, მიტოვებული იყვნენ, რა თქმა უნდა, მეთაურებისგან ესენი, ძირითადად უფროსები ვინც იყვნენ, ახალგაზრდა ოფიცრები ყავდათ იმ წლევანდელებს და ის რა. და ატარეს უშგულით და იმით და ქუთაისში ჩამოიყვანეს ისე ეს ბავშვები. უბრალოდ ეს ქალბატონო თეა, ეს იყო მიზანმიმართული ოპერაცია იქ შემოსვლა ამათი ხეობაში, რომელსაც ჩვენ 15 წელი ვიცავდით, დიდი ან პატარიანად, არა აქვს მნიშვნელობა, იარაღი ეჭირა ადამიანს იქ დასაცავად ხეობაში მყოფი ყველა იყო მეომარი. ამას ყველაფერს ხელმძღვანელობდა კვიციანი, რა თქმა უნდა, მაგის მეთაურობით იყო ეს შენახული და ეხლა შემოვიდნენ და რო შემოვიდნენ, პირველად კი გვეგონა რომ რაღაცა კარგი, რაღაცა აღმშენებლობა დაიწყეს გზების, ყველაფრის. მაგრამ საბოლოოდ დაუტოვეს ყველაფერი იმათ. ჩვენთვის არაფერი არ. ეს შეიარაღება. შეიარაღება იმდენი ზიდეს ხეობაში, ბატონო სოსო, იმდენი ერთი წუთით. 8000 კაცი იყო ბატონმა თორნიკემ თქვა, მე მგონი ცოტა ზედმეტია, იმიტომ რომ ჩვენ რაც ინფორმაცია არა, ის პირველ შემოსვლაზე შეიძლება რაღაცა შემოსვლაზე. დიახ. მერე 3000 კაცამდე. 3000 კაცი. 2500-მდე ალბათ დაახლოებით ასე. და შეიარაღება რამდენი ქონდათ და რა უქნეს იმ შეიარაღებას? წამოვიდეს თუ შეიარაღება ალბათ იქ შემოტანილი იყო ერთი 10000 კაცისას და დარჩა. 15000-საც შეიარაღება. ნუ ეხლა ძირითადად ახლა იგებ ტანკები და ბემპები და ეს არ იყო, მაგრამ პეხოტას რაც სჭირდება, ეს შეიარაღება მთლიანად შემოტანილი და დასაწყობებული იყო სკოლებში და. ის არავის არ გამოუტანია იქიდან. ის კი არა და თვითონ რაც თქვენ უნდათ ის ვერ გამოიტანეს. კი ბატონო. შეიძლება კითხვა. კი, დიდი მადლობა. ეხლა უბრალოდ ცოტა იქით რომ მიუბრუნდეთ. ერთი ძალიან წეღან მოკლე ისტორია კი მოვყევი, როგორ ხდებოდა ხეობის დაცვა 1993 წლიდან 2006 წლამდე, როცა ადგილობრივი ხელისუფლება იცავდა ამ ყველაფერს. მაგრამ ამის შემდეგ შემოვიდა იქ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების, ნუ თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალები. ნუ ბუნებრივია, ამაში ეხლა საწინააღმდეგო ვის რა უნდა ქონდეს, თუ კი იქ რაღაც ძალები განთავსდება. მაგრამ ძალიან უცნაური ფრაზა თქვით თქვენ წეღან. კოდორის ხეობის გათავისუფლების ოპერაცია უწოდეთ ამას და ნუ ამას რო დავამატოთ კიდევ რაც რა ქვია არველაძის სიტყვები მოიყვანეთ, საერთოდაც წარმოუდგენელია რა გეგმა შეიძლება ქონოდათ, მაგრამ აი ვისგან ათავისუფლებდნენ კოდორის ხეობას? აი მართლა კითხვა რო ასე დაიცვათ, სააკაშვილი ათავისუფლებს კოდორის ხეობას ვისგან? საქართველოს კონტროლირებადია. იქ ბატალიონი მონადირე არის თავდაცვის სამინისტროს შემადგენლობაში, ყველა მისი ხელმძღვანელი ინიშნება თავდაცვის სამინისტროდან, ხელფასებს იღებენ თავდაცვის სამინისტროდან, იქ არის ადგილობრივი გამგებელი, იქ არის გუბერნატორიც იყო თუ ფუნქციონირებს ავადმყოფობებს. ჩვეულებრივი სახელმწიფო სტრუქტურებია, ყველაფერი არის ცენტრალური ხელისუფლების დაქვემდებარებაში. დაახლოებით აფხაზეთის ტერიტორიის 1/3 თითქმის არის საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების კონტროლის ქვეშ. თან ეს არის პრაქტიკულად შუაგულ აფხაზეთში, ცენტრალური ხელისუფლება აკონტროლებს საქართველოს ტერიტორიის მნიშვნელოვან ნაწილს. შესაბამისად, იმის თქმა, რომ აფხაზეთი ოკუპირებულია, ვერ ითქნებოდა, იმიტომ რომ როცა მესამედს შენ აკონტროლებ და თან სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილს, ძალიან მნიშვნელოვანია და ამ დროს მოდის ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენელი და ამბობს, რომ ჩვენ უნდა გავათავისუფლოთ კოდორის ხეობა. რა ხდებოდა, აი რა საერთოდ როგორ მოხდა? ბატალიონი მონადირე თუ დარჩა იმის შემდეგ, აი ამ 3000 კაცში იქ რომ შემოიყვანეს, მუდმივად რო იყო, რა როლს ასრულებდა ადგილობრივი მოსახლეობა, აი ეს თემები რო ცოტა ფართოდ გაგვიშალოთ. კი ბატონო. გათავისუფლება ხდებოდა ჩვენგან ალბათ მოსახლეობისგან და მეომრებისგან. ბატალიონი მონადირე იყო თავიდან ძალიან მცირე ჯგუფი იყო, ეს რო შეიქმნა ომის დროს, რო შექმნეს ბატონმა ემზარ კვისიანმა, შემდეგ შტატები გაიზარდა და უკვე იყო ცალკეული ბატალიონი იყო ეს, არ იყო რომელი კონკრეტულად რომელიმე ბრიგადაში შემავალი, ცალკეული დანაყოფი იყო ეს სამთო მსროლელი რაზმი, ესე ერქვა და ექვემდებარებოდა პირდაპირ მთავარ სარდალს, მაშინდელ მთავარ სარდალს და იყო სადღაც 700 კაცზე მეტი ირიცხებოდა რაზმ მონადირეში, მაგრამ აქტიური მებრძოლი იყო 500 კაცი. დანარჩენი ვინც იყო გაფორმებული მანდ, იყო იმ დაღუპული მეომრების ოჯახის წევრები, შტატები შეიქმნა მანდ, დაუშვეს მეკავშირის შტატი დაუშვეს იქ, არის შტაბში ძალიან ბევრი, ეხლაც არის, რომ ბუნებრივია, ეს აუცილებელია, ზურგის სამსახური არსებობს ზურგის სამსახური და ვინც ბრძოლის ველზე დარჩა ის ბიჭები და დაიღუპნენ მანდ და გმირულად შეწერეს თავი თავის სამშობლოს, იმ ოჯახის წევრებს, ასე რომ ვთქვათ, უპატრონეს ხელმძღვანელებმა და დანიშნეს სამსახურებში შვილები და მეუღლეები. მაგრამ ისინი არ იყვნენ უბრალოდ დანიშნულნი, აკეთებდნენ თავის საქმეს ყველა და ეს 200 კაცი იყო ის შტაბი, ასე რომ ვთქვათ, და დანარჩენი 500 კაცი აქტიური მებრძოლი იყო. როცა გაუქმდა ბატალიონი მონადირე, იყო ზამთრის პერიოდი. კოდორის ხეობაში თოვლი ჩამოდის, დაახლოებით ნოემბრის მერე თოვლი უკვე არის კოდორის ხეობაში და ძალიან ეხლა ერთ მეტր ნახევრამდე აღწევს ხეობაში და ღელტეხილზე ზოგან სადაც არის ნამქერი არის, იქ არის 10 მეტრომდე. შეუძლებელია მანდ გადაადგილდეს ტრანსპორტი, სახმელეთო ტრანსპორტი. გამორიცხულია, მანდ იკეტებოდა ხეობა ნოემბერში და მაისამდე ხეობა იყო ჩაკეტილი. იყო მხოლოდ და მხოლოდ ვერტმფრენებით ხდებოდა გადაადგილება ჩვენი უკვე თბილისის მიმართულებით. დაურეკეს მეთაურს, მე მახსოვს სახლში იყო მაშინ მამაჩემი და დაურეკეს თავდაცვის სამინისტროდან, ელაპარაკა ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, უთხრა რომ ბატალიონი გაუქმებულია, ტელეფონით ეუბნებიან ამას, ბატალიონი გაუქმებულია, უზრუნველყავით იარაღის ჩაბარება, რომ ჯერ თქვენ ჩაიბარეთ ოფიცრებმა, ხელმძღვანელებმა და შემდეგ ეს შეიარაღება ჩამოიტანეთ და ჩააბარეთ ვაზიანში. რომ ეს იარაღი უნდა მივიღოთ. რაზეც თანხმობა კი ბატონო, გასაგები არისო,. გაუხარდა კიდევაც მეთაურს, რომ ბატალიონი მეთაური ვინ იყო? მამაჩემი ზურაბ გერლიანი. და თქვა რომ 10 წელი მართლა ხეობას ვერ ტოვებდა. თანამდებობა ქონდა ისეთი, რომ 10 წელი ხეობიდან არ გამოსულა და ცოტა გადაღლილიც კი იყო ამ ყველაფრით და თქვა რომ ეხლა შემოვა სხვა დანაყოფი აქ, დადგებიან ეს პოლიციის რაზმები, თავდაცვა შემოვა და ჩვენ მივხედავთ ჩვენ საქმეს. მაგრამ აქ მოხდა ერთი უცნაური რამ. იარაღის ჩაბარება მოთხოვეს 3 დღეში. მაშინ როცა ვერტფრენი არ გამოუყვეს, ვერტფრენები. და აქ უკვე იბადება ეჭვი, რომ იარაღს მთხოვ ჩამაბარე ვაზიანში, კოდორის ხეობიდან უღელტეხილი ჩაკეტილი არის და არ მიყოფ ტრანსპორტს. და როგორ უნდა ჩაგაბარო? და მეორე დღეს ზარი ისმის, რომ თუ 3 დღეში იარაღს არ ჩამაბარებ, გამოცხადებით ბანდფორმირება და თქვენ იძახით, რომ ვარს იარაღის ჩაბარებაზე. ამ დროს ტელეფონში ეუბნება მეთაური, მე იარაღს გაბარებთ, ჩამობრძანდით წარმომადგენლები, ვერტფრენები გამოყავით, მე თვითონ დაგიტვირთავ იმ იარაღს, მიგითვლით ყველას თავის ნომერაციით და მომიწერეთ ხელი მიღება ჩაბარებას და კი ბატონო. არა, უნდა ჩამოიტანო ვაზიანში 3 დღე. ამ დღეებს უგრძელებდნენ, რომ ეს ყველაფერი მერე ფიზიკურ პირდაპირ გახადეს ბანდფორმირებად. აი ესე ნელ-ნელა მიყავდათ ნაბიჯ-ნაბიჯ იქამდე, რომ თან ეუბნებოდნენ მინისტრს, მთავრობას ეუბნებოდნენ, რომ აი 3 დღე მივეცით არ ჩაგვაბარეს, 4 დღე მივეცით არ ჩაგვაბარეს, 5 დღე, 6 დღე და უკვე ბანდფორმირებად ცხადდები ამ დროს, იარაღს არ მაბარებ და ვერტფრენს არ მიყოფ. ამას არავინ არ ეძახდა, რომ ვერტფრენი არ გამოუყავითო. ჩვენ მივეცით. და რას ამბობდნენ ვაზიანამდე ამხელა იარაღით როგორ უნდა გადაადგილებულიყავით? თქვენი ძალებით უზრუნველყავით. ხო, მაგრამ ვინმეს რო გზაში გაეჩერებინეთ ამდენი იარაღით სად მიდიხართ? ეგ გაჩერება სხვა საქმე არის კიდე, მაგრამ კოდორის ხეობის უღელტეხილზე 10 მეტრო თოვლი იყო მაშინ. ფიზიკურად. აი, სულ ყველაფერი იდეალურ მდგომარეობაში რო ყოფილიყო, ზაფხული ყოფილიყო. ჩამოიტანეთ, კი ბატონო. სატვირთო მანქანით მიგვაქვს ამ რაოდენობის იარაღი ყოველგვარი იმის გარეშე ტელეფონის დარეკვის საფუძველზე. არაფერი საბუთი, სად მიდიხარ, სად გადაადგილდები, მერე გენახათ თქვენ ბანდფორმირება. რა თქმა უნდა. ეგ რო ამას სჭირდება წარმომადგენლის ჩამოსვლა, შედგენა ოქმის მიღება ჩაბარების და უნდა მიიღოს, ოფიციალურად უნდა მიიღოს ეს იარაღი და გადასცეს და ბოლო ზარი იყო უკვე, რომ უთხრეს, რომ კი ბატონო, არ აბარებ. ვისგან იყო ეს ზარები, ხო არ იცით? გენშტაბიდან ურეკავდნენ. გვარი არ იცით? გვარი არ ვიცი, მაგრამ ერთი გვარი ახსენა. მამაჩემს ყავდა მეგობრები გენშტაბში და ბოლოს იმათმა უთხრეს, რომ არ არისო საქმე ისე, როგორც შენ გონია. ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ გამოცხადები ბანდფორმირება. მაშინ იყვნენ მეგობრები ყავდა ძალიან ბევრი. მამა თქვენი გარდაცვლილია, ხო? გარდაცვლილია, კი, 14-ში გარდაიცვალა. და როცა ბოლოს თქვა მამაჩემმა, რომ ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ აქ შემოვლენ ძალიან დიდი ძალით. მაშინ უკვე აფრასიძეების ამბავი მომხდარი იყო. ეცერში, სოფელ ეცერში უკვე აფრასიძეების ამბავი და ჩვენ უკვე ვიცოდით ამ მათი შემოსვლა რას ნიშნავდა. ეს უკვე მაგალითი ნახე ჩვენ ძალიან კარგად გვქონდა. რო კიდე ბოლო ზარი რო იყო, მაშინ უკვე უთხრეს, რომ არ ჩამოდიხარ, კი ბატონო, გამოცხადებული ხარ ბანდფორმირებად. თან ეხლა იქ ვადებს ყოველ დღე უწევდნენ. თებერვლიდან მაისამდე 3 დღე რო ყოველ დღე ვადა გადაუწიო ადამიანს, ძალიან ბევრი ვადის გადაწევა გამოდის და თან პრეზიდენტს და მინისტრს ეუბნებიან, რომ აი არ ჩამოაქ. 2006 წელს ხდება ეს. ერთი კვირა მივეცით, ორი კვირა მივეცით, აი არანაირად იარაღს არ გვაბარებენ. მოხდა ისე, რომ მომზადდა ოპერაცია. ჯუთი დაუმორჩილებლობა გამოუცხადეს დაუმორჩილებლობა. და კი ბატონო, მერე უკვე ეს ყველაფერი ქაღალდზე რო კარგად დაეწერათ და ყველაფერი რო კარგად გაეფორმებინათ, რომ აი რატო შევედით ამხელა ძალით, იმიტომ რომ ბატალიონმა გამოაცხადა დაუმორჩილებლობა, იარაღი არ ჩაგვაბარეს. კი ბატონო. და თავდაცვის სამინისტრომ უკვე ამ ყველაფრით გააკეთა ის, რომ დიდი ძალა შემოიყვანა, არ გვაბარებენო, მარტო პოლიცია მანდ ვერ შევაო. რაზმმა 700 კაციან რაზმმა გამოაცხადა დაუმორჩილებლობა. გამოაცხადებინეს თუ არავის არ გამოუცხადებია არაფერი დაუმორჩილებლობა პირიქით. ყველა იყო იქ ტაბელური იარაღებით. და ყველამ ჩააბარა მერე ეს იარაღები და ერთი რაღაცა იყო, რომ მოდიოდნენ იარაღის ამოსაღებად სახლებში, არავინ ოქმს არ ადგენდა აბსოლუტურად. რომელი დანაყოფი იყო არ ვიცოდით. კუდი იყო სოდი, თავდაცვა. ნებისმიერს შემოეძლო შემოსულიყო ნებისმიერ ფორმიანს და იარაღის ჩაბარება მოეთხოვა. შემოდნენ სპეცრაზმები, დადგებოდნენ ეზოში, ალყას დაარტყავდნენ და იწყებდნენ იარაღის აღებას. მიქონდათ ეგ იარაღი და არსად არ იწერებოდა, რომ ეს იარაღი ჩაბარებულია ჩემს მიერ. არსად არ იწერებოდა აბსოლუტურად. ჩართეთ, კი, ჩართეთ მიკროფონი. გართმევდნენ, არანაირ საბუთს არ გაძლევდნენ. მაგრამ როდესაც თქვენზე იყო გაცემული, ეს ხო ხელმოწერით ქონდათ აღებული, თავის ნომრით. კი ბატონო. ანუ მეორე დღეს რომ მოსულიყო და ეთქვა რომ სად არის შენი ავტომატი? მაგეთო იყო ყველაფერი დაკავებული. ერთხელ მამაჩემმა რო იარაღი ჩააბარა, ნუ ჩვენ ჩავაბარეთ იარაღი, სახლიდან წაიღეს იარაღი. თუ არ ვცდები, თავდაცვის სამინისტროს ბიჭები იყვნენ ამოსული და სპეცრაზმი შემოვიდა სახლში, პირდაპირ დაიწყეს გაფრთხილება იმით, რომ ვინც გატოკვდება, ანუ მანდ იყო მიღებული ფრაზა ეს X-ი. კედზე X-ი დაიხატება. ეს იყო გადაჭრა. სამხედრო ტერმინოლოგია არის ეგ და X-ი მაგას ნიშნავს. და შემოვიდნენ, წაიღეს იარაღი, იქ იყო დადებები ავტომატის და ნუ ძალიან ბევრი შეურაცხყოფა მაგაზე არ ველაპარაკებ. წაიღეს იარაღი და სამ დღეში მოვიდა მეორე ჯგუფი. და პირდაპირ მოგვთხოვა, რომ ჩვენი წასაღები იარაღი უნდა დადოთო. ვის გაატანეთ, რა გაატანეთ, ჩვენ არ ვიცით, გვანახეთო ის ჩაბარების ოქმი, გვანახეთო და ეხლა ჩვენი დანაყოფი აქ ამოსული არისო იმისთვის, რომ იარაღი წავიღოთო და ჩვენ იარაღი დადევით ეხლა აქ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ იქ უთხრეს, რომ ეხლა ჩვენ ნავალთ იარაღს ავიღებთ და ამოვიდნენ და ხელს არ ვერ დაბრუნდებითო. იარაღს საიდან მოვიტან, ჩაბარებული არის რო იარაღი, ხო? რომლის დოკუმენტი არ არსებობდა. არანაირი დოკუმენტი არ დგინდებოდა. ბატონო თორნიკე, ხო, რა უპასუხეთ აი ბატონ ალუდას აინტერესებს, როცა უკვე ამოღებულ იარაღზე გთხოვდნენ, რომ მეორედ ჩააბარეო. ბოლოს გავატანეთ გაფორმებული იარაღები, თოფები. თოფები, სანადირო თოფები. სანადირო თოფები, რომელიც რეგისტრირებული იყო ჩვენზე. ისინი წაიღეს. რომ ოღონდაც კი რამე წაეღოთ, რომ კარაბინები, ჩვეულებრივი სანადირო კარაბინები და ორლულიანი თოფები. ესენი წაიღეს თავის და მერე დაგანებეს თავი. კი ბატონო. ხო, მაგრამ ეგ ხო თქვენი საკუთრება იყო. კი ბატონო, მაგრამ მორჩა ეგ წაიღეს. თქვენ რო ბრძანეთ ეხლა რომ თავიდან რომ მოვიდნენ ისინიო. მოითხოვეს ის იარაღებიო. არა სანადირო. კი. ანუ საზოგადოებამ რო გაიგოს, სანადირო თოფს არ აქვს შესაბამისი. ხო. ხრახლილი ლულა არ აქვს. ანუ ძალიან მარტივი არის რომ მოვიდეს გაარჩევს ელემენტარული სპეციალისტი ამას. თქვენ რომ მოგთხოვათ, ეს გვაინტერესებს, ეს უნდა აგვიხსნათ. კი. შეიძლება ისე ლაგარტკაც გაატანენ და წავიდნენ, გასაგებია, მაგრამ აი თავიდან რომ მოვიდნენ და რაც მოითხოვეს. არ აინტერესებდათ. მთავარი იარაღი იყოს და დიდი რაოდენობა იყოს და ვაზნები იყოს, ძალიან ბევრი ის უნდა იყოს, რომ ჩავალთო, აი ეს მე უნდა წავიღო და მერე მოვთხოვ ერთ-ერთ. ხო, მაგრამ სანადირო თოფის ეხლა, სანადირო თოფის ვაზნა ორი ცალი წაიღეს შესასროლი იარაღის ვაზნისგან განსხვავდება. პლუს ამას კარაბინები, რომელიც მერე დავწერეთ განცხადება, რომ დაიკარგა. მე რო წერდით ხოლმე პოლიციაში, რომ დაიკარგა ეს იარაღი და აი ეს გითხარით დეტალურად რა, შემოვიდნენ, ითხოვენ ცელსასროლ იარაღს. კი ბატონო. თქვენ უთხარით, რომ არა გვაქვს. ჩაბარებული გვაქვს. აი ამ სიღრმეში ჩავიდეთ რა. სეიფებში მერე რა ხდება? სეიფებში ქონდა, არ მიდიოდნენ, დაჭერა. ბატონო? არ მიდიოდნენ, დაჭერა იყო პირდაპირ. კი ბატონო, მაშინ წამოხვალთ, იარაღს არ აბარებთ. ანუ მან ნათქვამი ქონდათ, რომ ჩვენ იარაღს ჩამოვიტანთ. ეტყობა გეგმა ქონდათ თავისი, რა თან არსად არ დგინდებოდა და თან ერთი ისიც გაჟღერდა მანდ ისეთი ფორმაცია, ამ იარაღს ინაწილებდნენ, ერთმანეთს ჩუქნიდნენ მერე ამ იარაღებს. იქ ხეობაში სხვათა შორის ომის მერე ძალიან კარგი იარაღები იყო მანდ რუსული წარმოების და ერთმანეთს ჩუქნიდნენ ამ იარაღებს. ეს მე ეს და ღონისძიებებს ინაწილებდნენ ამ სახლში ჩუქნიდნენ უკაცრავად? იარაღებს. აი მაგალითად დღეს ერთი ჯგუფი გაფორმებული იარაღს, სხვის იარაღს ჩუქნიდნენ სხვები? რა თქმა უნდა. ღონისძიებაზე რო შემოდიოდა ჯგუფი ღონისძიებაზე სიტყვაზე, აი ჩხალთა შემოვიდა სოდის ჯგუფი ღონისძიებაზე და მერე უკვე კუდი ეუბნებოდა რომ დღეს უკვე შენ იარაღი აიღე და მოდი დღეს ჩვენ დაგვითმე ეს და ჩვენ ავიღებთ. 10 იარაღს აიღებდა, ჩაწერდა ორს, რვა ნაწილდებოდა ჯგუფში. რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ხო რეგისტრირებული იარაღი არის. ის იკარგებოდა მერე. გასაგებია. არა, რომ დავაზუსტოთ, აქ იარაღი მე მგონი ორ ნაწილად უნდა გაიყოს. ერთი იარაღი, რომელიც არის საბრძოლო იარაღი და საბრძოლო რიგის და რეგისტრირებულია და მეორე არის კერძო იარაღი, რომელიც არის ან შაშხანა სანადირო, ან ორლულიანი შაშხანა. და ისიც რეგისტრირებული. ბევრი იყო არარეგისტრირებული. კი, ბევრი იყო ძალიან. არარეგისტრირებული. რა თქმა უნდა, იარაღი დარჩა, რომელიც არ იყო ყველა ერთად ნუ ვილაპარაკებთ, გართულდება. ბატონ ირაკლი რასაც ამბობს, ეს მნიშვნელოვანი დეტალია, მე მგონი, რომ განვასხვაოთ. და ბატონმა სიმონმა დაამატა უკანა ფლანგიდან, რომ იყო ტროფეინი რუსული სიტყვა. ნაალაფარი. ნაალაფარი იარაღი 90-იანი წლებიდან. მოწინააღმდეგისთვის ჩამორთმეული, რომელიც ხეობაში იყო. ის რეგისტრირებული ვერ იქნებოდა. ასეა თუ ისეა, ბატონო ირაკლი, ამაზე ალბათ ვთანხმდებით, რომ რაც არ უნდა ყოფილიყო იარაღის კატეგორია, ქართველი კაცი ამ იარაღს იყენებდა იმისთვის, რომ ხეობა მრავალი წლის მანძილზე შეენარჩუნებინა, თავიც დაეცვა და ხეობაც და ცენტრალური ხელისუფლების მიერ ყოფილიყო კოდორის ხეობა, დალის ხეობა უფრო სწორად, თბილისის ხელისუფლებისადმი, ცენტრალური ხელისუფლებისადმი დაქვემდებარებული. ხომ ასეა? ეს იყო ერთადერთი დანიშნულება იმ იარაღის. ამაზე მე მგონი ყველა ვთანხმდებით ფაქტებზე დაყრდნობით. დიახ, ბატონო ირაკლი, ბრძანეთ. ერთი რა შეკითხვა მაქვს, იცით? აი ეს ბატალიონი მონადირე, რომელიც იქ იყო და ნუ ცნობილი იყო ეს იმ დროს თბილისშიც, საქართველოშიც ყველას ყურზე მოკლედ ეს სიტყვა გვესმოდა. როცა შემოვიდა ოფიციალურად ცენტრალური ხელისუფლების დანაყოფები, ამ ბატალიონის წევრები შემდეგ იქნენ, ასე ვთქვათ, რაიმე ფორმით ინტეგრირებულები აქ თუ რა მოხდა? არავის არსად არ აკარებდნენ არც ერთ სამსახურს. პირიქით დევნა იყო გამოცხადებული. და ბატალიონის წევრი იყო ქალბატონიც, იქ იყო მეკავშირედ გაფორმებული, ის პირველი მსხვერპლი იყო ქალბატონი ნორა ვიციანი, რომეო მარგველანი, ზაზა გერლიანი, ეს რომლებიც ციხეებში მოკლეს მერე. რომეო და ზაზა. ესენი რამდენი კაცი დაიჭირეს სულ, აი ან ბატალიონი განაიარაღეს და დაიწყო დაჭერები. მანდ დაჭერები მარტო 2006 წლის აგვისტოში, ივლისში არ მოხდა. მერე გრძელდებოდა დაჭერა, მაგრამ იმ დღეებში 10-15 კაცი დაიჭირეს, რომლისგანაც ორი კაცი ციხეში მოკლეს, ზაზა გერლიანი და რომეო მარგველანი. რომეო მარგველანი დაიჭირეს აგვისტოში. დაიჭირეს და თებერვალში უკვე გარდაცვლილი ჩამოასვენეს ხეობაში. მებრძოლი იყო? კი. რითაც დაიჭირეს 90 კილო იყო დაახლოებით ალბათ ჩემზე ბევრად დიდი ტანის იყო ის ბიჭი. ჩემ თვალწინ დააკავეს, ხო დაკავება მოხდა როგორ? ჯერ დაიჭირეს და მამა და შეუთვალეს, რომ ან ჩაგვბარდები, ან შენ დას გავიყვანთ ძალიან დიდ სასჯელზე და ნუ ჩაბარდა. ჩაბარდა და ამოიყვანეს კუდმა დაიჭირა, კონსულსოფრებამ დაიჭირა და რითაც დაიჭირეს 2006 წლის აგვისტოში, იმით შემოასვენეს 2007 წლის თებერვალში, იმ ტანსაცმლით. და იქნებოდა დაახლოებით 35-40 კილოგრამი იქნებოდა გარდაცვლილი, მეტი არა. ყველა ძვალი მოტეხილი ქონდა. ხერხემალი ქონდა, კი არ მოტეხილი კი არ ქონდა, აი დამსხვრევებად ქონდა ქცეული მალები. ეტყობა ურტყავდნენ ან იარაღის ტარს, ან რამე ბლაგვსაგანს. ცხვირი მოტეხილი ქონდა. ფრჩხილებს ეტყობა არ აჭრიდნენ საერთოდ და დამტვრეული ქონდა ეს ფრჩხილები და მთლიანად იყო ჩამჯდარი სისხლი. ანუ ეს სისხლი არ იყო ერთი დღის და ორი დღის, ეს იყო თვეობით ნაწამები. ტანსაცმელი, რომელზეც შემხმარი იყო სისხლი, აგვისტოდან მოყოლებული რო აწამებ ადამიანს თებერვლამდე. უბრალოდ იმდენ საკვებს აძლევდნენ ეტყობა, რომ ცოტა მეტხანს ყოფილიყო. რომელ დაწესებულებაში ყავდათ ხომ არ იცით? დააკავეს, კუდმა დააკავა და მერე ზუგდიდში ყავდათ. ზუგდიდის ციხეში იყო რომეო მარგველანზე ყვებით. რომეო მარგველანი, კი ბატონო. რომეო მარგველანი. რამდენი წლის იყო რომეო მარგველანი ამ დროს? ალბათ იქნებოდა 33, 29 წლის იყო. ხო, 20, ხო, დაახლოებით ეგრე იქნებოდა, კი ბატონო. ხო და რო შემოიყვანეს, აი მაპატიოს ეხლა ოჯახმაც და თვითონ გარდაცვლილმა დატილიანებული იყო საშინლად, აი ვერ მიეკარებოდი გარდაცვლილს. ანუ ისეთ მდგომარეობაში იყო. მთელი ხეობა მაგას ხედავდა. არც ის არ, აი შეიწუხეს იმაზე თავი, რომ მოკლეს კაცი და ელემენტარული გაეპატიოსნებინათ და ტანსაცმელი მაინც გამოეცვალათ. აი როგორც წაიყვანეს, ისე მოგვიგდეს უკან მკვდარი. და ამით გვანახეს, რომ შემდეგი რომელი ხართ, აბა ერთი ვინ იქნებ ოქროშმა ხო გითხრათ ჩვენ, რომ აი ამ დანით გამოვჭრი ბავშვსაც და ქალსაც ყელს, ვინც გაგვიწევს მცირე წინააღმდეგობასაც კი. მცირეცაც ვინც გაწევს წინააღმდეგობას. ყველას იჭერდნენ, ყველას ურტყავდნენ იქ ხეობაში. ორი ახალგაზრდა მუშაობდნენ ჩხალთაში, ხიდს არემონტებდნენ. არ ვიცი რის გამო დააკავეს, რატო წაიყვანეს კახა კვიციანი, რომან კვანჭიანი. წაიყვანეს, მთელი გზა ცემდნენ და აიყვანეს უღელტეხილზე და ფეხსაცმლის არც კი მისცეს ფეხსაცმელი. გახადეს და ისე გამოშვეს უღელტეხილიდან, დაახლოებით 20-30 კილომეტრი. ფეხიშველი კი, ნაცემი. გატოვეს იქ არც მანქანა დადის და არც არაფერი. იქ შეიძლება ნადირმა შეგჭამოს. გაიყვანეს ერთი 30 კილომეტრი ხეობიდან, ცემეს მაგრად და მიაგდეს ფეხიშველი გამოუშვეს. ფეხიშველი გამოუშვეს, კი ბატონო. ჩვენ სამწუხაროდ სრულ ხუთ წუთში უნდა ბატონი თორნიკეს გამოკითხვა დავასრულოთ. ბატონ სიმონს ექნება ალბათ ერთი ამბავია კიდე ქალბატონო თეა 2007-ში რო დაიბომბა ხეობა. ერთი წუთით კი მოვასწრებთ. ბატონ სიმონს უნდა მოусმინოთ, ექნება მას სხვადასხვა ინფორმაცია მოსაცემი და ქალბატონი ნონა უკვე ჩართულია ჩოხატაურიდან, ამიტომ ჩემი თხოვნაა, რომ ცოტა ოდნავ ავჩქარდეთ. თქვენ გაქვთ კითხვა? კითხვა არა, უბრალოდ რაღაც ინფორმაცია მაინც ბატონ რომეო მარგველანის გარდაცვლილზე ვლაპარაკობდით. მოხსენებებში თითქმის ყველა მოხსენებაში შეგვქონდა ხოლმე პატიმრების გარდაცვალების ცნობებს ვსწავლობდით, რომ რა არის ამ 150 კაცი რო კვდებოდა ციხეში, 144, რა არის გარდაცვალების მიზეზი. ესე იგი, 20 თებერვალს, 2007 წლის 20 თებერვალს გარდაიცვალა რომეო მარგველანი. თავის თქვენ ჩამოთვალეთ რა დაზიანებები ჰქონდა, კიდევ ჰქონდა არაერთი დაზიანება თავის ქალაზე და თვითონ სავარაუდოდ გვიან თავიდანვე ძალიან მძიმედ იყო ეტყობა და ამიტომ ამ 6 თვის მკურნალობის ჩანაწერები არსებობს. სრული ტყუილი, იმიტომ რომ აქ წერია, რომ თითქოს ჰქონდა თავის ტვინის მოცულობითი პროცესი, ანუ სიმსივნე თავში და ამაზე ვმკურნალობდითო. როცა მოხდა ექსპერტიზა, აღმოჩნდა, რომ საერთოდ ეს არის აბსოლუტური ტყუილი. ამ ადამიანის გარდაცვალების მიზეზი არის, რომ ცოტა დიდია, მაგრამ წავიკითხავ, თავის ტვინის ტუბერკულოზური მენინგიტი, ფილტვების მილიარული ტუბერკულოზი, პარენქიმაში მრავლობითი კაზეოზური ნეკროზის კერები, ბრონქიტი, კაზეოზური პნევმონიის კერები მოკლედ, მთელი სხეული აქვს შეჭმული ტუბერკულოზს და არც ერთი სიტყვა ექვსთვიანი მკურნალობის განმავლობაში, რომ ამ ადამიანს აქვს ტუბერკულოზი და არც ერთი რამე დანიშნულება ტუბერკულოზთან დაკავშირებით და გარდაიცვალა, თქვენ რო ბრძანეთ, რომ იყო 90 კილო და დარჩა, რა ვიცი, 30 კილო, ამის შედეგი იყო და ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ეს ადამიანი, რომელიც ის სხვა პატიმრებთან ერთად ერთსა და იმავე საკანში რამდენიმე ათეული ადამიანი იყო ხოლმე, რა მდგომარეობა იყო ჯანმრთელობის მხრივ იმ ციხეებში, ეს უბრალოდ, ხო, ერთი და იგივე აბსოლუტურად, ამიტომ იყო რომ წელიწადში დაახლოებით 2000 ახალი ტუბერკულოზის შემთხვევა იყო ხოლმე გამოვლენილი მაშინდელ საპატიმროებში. კი ბატონო. ბატონი თორნიკე 2007 წელზე გვეტყვის და შემდეგ 2007 წელი როგორ დაიბომბა კოდორის ხეობა? დიახ. თებერვალში. კი. ღამით დაიწყო დაბომბვა. როდის? 2007 2007-ის თებერვალში. ჯერ იყო ვერფრენებით დაბომბვა. ორჯერ დაიბომბა ხეობა. ერთი იყო ვერფრენებით, მეორე ეგრეთ წოდებული გრადით. ვერფრენებით რო დაიბომბა ხეობა, ვინ დაბომბა? ხელისუფლებამ. თქვენივე ხელისუფლებამ, საქართველოს ხელისუფლებამ დაგბომბათ შემდეგ ვერფრენი ჩამოვარდა ხაშურში, ჩამოვარდა ვერფრენი შემდეგ. და გვითხრეს, რომ თქვენ დასახმარებლად მოდიოდაო ეს ვერფრენიო და ჩამოვაგდეს ეს ვერფრენი. ორი მფრინავი დაიღუპა მანდ. სკოლას დაარტყეს მაშინაც. 2006-ში სკოლას დაარტყეს, მოსახლეობა რო იდგა მანდ ოპერაცია რო დაიწყო 6-ში, მოსახლეობა დადგა სკოლასთან და სკოლა დაცხრილეს, დაცხრილული სკოლა იყო და სასწრაფოდ გაარემონტეს ის, რო არ ენახა არავის ის სკოლის დაცხრილვა. მერე 7-შიც სკოლას დაარტყეს. და ამ 7-ის მერე კიდე ერთხელ დაიბომბა ხეობა, ანუ 7-ში, ანუ ვერფრენების მერე კიდე ერთხელ დაიბომბა ხეობა, ოღონდ ეს დაბომბვა არ იყო ესეთი ინტენსიური, ეს დაბომბვა იყო რამოდენიმე ჭურვი ჩამოვარდა და იძახდნენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები დაგბომბა ისევ აფხაზეთთან დაგბომბა რუსებმა. ესე იგი ტყვარჩელიდანო. მანდ არის ხეობასა და ანუ ჩვენ ხეობასა და ტყვარჩელს შორის ძალიან დიდი მთა არის. თუ იქიდან დაბომბავ ხეობას, ჭურვი წამოვა და დაეცემა ეს თავქვე, წვერით დაეცემა. როცა მოვიდნენ გაეროს წარმომადგენლები, კომისია შეიქმნა მანდ, რუსებიც იყვნენ, აფხაზებიც და ჩვენებიც ყველა და ანუ ეს ტერიტორიის შესწავლა დაბომბილი ტერიტორიის, რომ საიდან იყო და რუსები იძახდნენ, რომ ჩვენი დაბომბილი არ არისო ეს ხეობა. არ დაგვიბომბია, არც აფხაზებს არ დაუბომბიათო, გამორიცხული არისო. ესენი უმტკიცებენ ჩვენები, რომ აი თქვენ დაგბომბეთ. არ ვიცი საუბედნიერო თუ საბედნიეროდ ერთი ჭურვი არ აფეთქდა. და ჭურვი იყო ქვევიდან ზევით ნასროლი. ხეობაშივე ნასროლი ჭურვი იყო. ხეობიდან იბომბებოდა, ერთ-ერთი ხეობიდან, ჩვენი ხეობიდან იბომბებოდა ჩხალთა. იქიდან ნასროლი ჭურვი რუსმა უთხრა, ეს იქნებოდა ესე დაცემულიო. თავქვე. ეს ჭურვი არის ქვევიდან ზევით და არ აფეთქდა ეს ჭურვი. და პირდაპირ ხეობა, ბრამბის ხეობა, აი იქიდან ნასროლები არისო. ეს გაერომ დაადასტურა? კი ბატონო, ამ ყველაფერს ამზადებდნენ, რომ აი ყველაფერი იქითკენ მიყავდათ ნელ-ნელა, რომ საბოლოოდ ჩაებარებინათ ხეობა. აი მიყავდათ ყოველდღიურად, მერე ჩვენ გაეროს წარმომადგენლებთან რო ხო არის გასაუბრება, რომ თქვენ რა ნახეთ, როგორ გაიგეთ, რა დროს დაიწყო, არავის არ გვაკარებდნენ. აბსოლუტურად არავის, გვიკრძალავდნენ ყველაფერს. ბატონი ირაკლი ქარაჩვილი. ერთი ესეთი შეკითხვა და სიტუაციური ანალიზი, იმიტომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ზოგადად კრიმინალის ფაქტები ფიქსირდებოდა ხეობაში. ბატონო. ხო, ეს იყო მოცემულობა, რომელიც არსებობდა. ამის უარყოფა არ შეიძლება. მაგრამ მე ერთი რამის თქმა მინდა. ანუ გარკვეული გამართლება, გარდა ვთქვათ სამხედრო თვალსაზრისითაც, რომ ხეობას მეტი გამაგრება ჭირდება, რომელიც სამხედროების გადასაწყვეტი არის ალბათ. იყო მეორე მომენტიც, რომ ამ კრიმინალის აღკვეთა უნდა მოხდეს. ამას ჭირდება დიდი საპოლიციო ოპერაცია. თქვენი როგორც ერთი ადამიანის და თქვენიც ბატონო აზრი მაინტერესებს. ამ, ასე ვთქვათ, ზღვარგადასული და ყოველად უკანონო სისასტიკის გარეშე, რომ მომხდარიყო სახელმწიფოს მიერ კანონიერი ქმედებების განხორციელება, მიაღწევდა სახელმწიფო, ვთქვათ, მათ შორის კრიმინალთან დაკავშირებულ საკითხებში წესრიგის დამყარებას? აი ეს მაინტერესებს თქვენთან. ნუ სამხედრო კომპონენტი, ეს სუფთა სამხედრო კომპონენტია, არც ადგილობრივის გასარჩევიც არ არის. დიახ. კი ბატონო, კრიმინალი უნდა აღიკვეთოს, იმიტომ რომ მან ხდება დანაშაულები, ერთ-ერთი არის სიტყვაზე ძარცვა, ყაჩაღობა, მკვლელობა. ყველაფერი გააკეთეს რომ შემოვიდნენ. როგორ აკვეთეს კრიმინალი, როცა ჩემი სახლი გაძარცვეს თავიდან ბოლომდე. მარტო ჩემი სახლი არა. შემოვიდნენ წმენდაზე სახლის, წმენდა ქვია, ანუ იარაღის გატანას და იარაღი დარჩათ ჩხალთაში. იმდენი რამე მოიპარეს ჯარისკაცებმა და ანუ სამხედროებმა რომ იარაღი დარჩათ, ხუთი ჭურვი დარჩათ RPG-7-ის. ხუთი ჭურვი, იმიტომ რომ ტელეფონები მოიპარეს, ტანსაცმელი მოიპარეს, ტექნიკა მოიპარეს სახლიდან, წაიღეს, ტელევიზორი მაცივარი, ყველაფერი წაიღეს. იარაღი დარჩათ. იარაღი დარჩათ გარეთ კიბეებზე. იმდენი რამე წაიღეს. მე მაინც დავაზუსტებ რა. ეგ გასაგებია რომ უკანონობა ჩაიჭრა. ჩვეულებრივად შეიძლებოდა. ანუ ჩვეულებრივად შეიძლებოდა რომ სახელმწიფოს კანონიერი ძალისხმევით და აი ესეთი სისასტიკის და გადამატების გარეშე აღედგინა კრიმინალური ვითარების კონტროლი. აყვანა, როგორც შეეძლოთ აფრაზიძე ომეხის აყვანა ჩვეულებრივად დაბომბის გარეშე, ისე შეიძლებოდა კოდორის ხეობაში პოლიციის შემოსვლა დაბომბის და ამდენი მსხვერპლის გარეშე. ჩვეულებრივად შეიძლებოდა ეს. მადლობა. უნდა გავათავისუფლოთ თუ შეიძლება. ბატონო ალუდა, ბრძანეთ და შემდეგ სხვა კითხვები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ეხლა სკოლასთან დაბომბვა და რაღაცები ეხლა საზოგადოება უყურებს და ამას ვერ გავატარებთ ვერც შემთხვევაში. თქვენ გარდა ვინ დაადასტურებს იმას, გარდა ნუ ხეობაში მყოფი ხალხისა ეს გასაგებია, თქვენ ბრძანეთ ისეთი დეტალები, მაგალითად, რომ მხარეების წარმომადგენლები საუბრობდნენ ტრაექტორიაზე და ასე შემდეგ. თქვენ იქ ესწრებოდით? კი ბატონო, ჩვენ ამ საუბარს გაეროს წარმომადგენლები გაეროს წარმომადგენლები მოვიდნენ. უშუალოდ თქვენ პირადად. მოვიდნენ, ჩვენ გვითხრეს მოსახლეობას და მერე რუსებმა გვითხრეს ჩვენ, რომ ჩვენი ნასროლი არ არის ეს ყველაფერი. არა, ეს როცა ეს მსჯელობა მიდიოდა. ჩვენ ვიყავით, მაგრამ პოლიცია არ გვიშვებდა ჩვენ მათ, მაგრამ მერე უკვე გაეროს წარმომადგენლები მოვიდნენ, მაგრამ ჩვენ არ გვალაპარაკებდნენ პოლიციები, იმიტომ რომ ესენი წავიდოდნენ, მერე ჩვენ ვჩებოდით. ხო, მაგრამ ისინი ინფორმაციას გაწვდიდნენ? არა, რუსებმა ჩვენ გვითხრეს, რომ ეს ჩვენი ნასროლი არ არის. არანაირად და მან კონფლიქტიც მოუვიდათ მაგაც. ეხლა ისე ვერ დამალეს ეს ინფორმაცია, თან ეხლა იქ ჩვენი ახლობლები ძალიან ბევრი იყო და ეს ჭურვი აი ვინ ესწრებოდა უშუალოდ ამას? ჩვენი მხრიდან ვინ ესწრებოდა საქართველოს მხრიდან ამ შეხვედრას? ადგილობრივი ხელმძღვანელები ესწრებოდნენ მანდ, ეხლა მანდ ყველა ერთი იყო თავდაცვას პოლიციას ყველა ერთი იყო და ჩვენ იქ არ გვიშვებდნენ, უბრალოდ ეს ჩემი ნათესავის არა, რატო გეკითხებით, შეხედეთ, რატო გეკითხებით, იცით რომ ამას გარდა ის ვინც ესწრებოდა, ის გამოსაკითხი გახდება ყველა ვარიანტში. ხო და აი ექნება რომ გვითხრათ რომ იდენტიფიცირება მოვახდინოთ, ეს ზოგადად ხო ვერ დავკითხავთ ყველას. ეს გვარი სახელი არ მახსოვს იქ ვინ ესწრებოდა, მაგრამ ჭურვი ეხლა მეც ცოტა კიდე ერთი კითხვა მაქვს. ვერტფრენი, რომელიც ვერტფრენიდან იბომბებოდა, ხო ესე? კი, ვერტფრენი. თუ ბომბდამ შენი იყო? ვერტფრენი იყო მი 24. კი ბატონო. ის ჩამოვარდა მერე მი 24. იმას ამოსაცნობი ნიშანი ექნებოდა და როგორ გახსოვთ? საქართველოს დროშა ქონდა, რაიმე ამოსაცნობი ნიშანი არ ქონდათ? 6-ში რო შემოვიდნენ, რო ბომბავდნენ. როცა დაიბომბა, 6 იყო, 7, 8, როცა იყო. კი, ქონდა. ქართული დროშა ქონდა. აბა რაღა იყო გასარგებელი? დაბომბავდნენ, რო 6-ში რო შემოვიდნენ, რო დაბომბავდა ამას ხეობას ვერტფრენი, მერე დესანტს გადმოსხავდა ხოლმე იქვე და მერე მიდიოდა. ეს იდენტიფიცირებულია ხა დესანტი რო გადმოისხმება, საქართველოს დესანტი არის. აი შვიდში რო საუბრობთ, ნახე სკოლასთან რო დაიბომბა და საკითხი დადგა, ლოგიკური კითხვა ისმება. საკითხი დადგა იმაზე, რომ ვინ დაბომბა. შემოფრინდა საკენით, დაარტყა ჩხალთას, გამოვიდა საკენით. ხო, მაგრამ ამოსაცნობი ნიშანი ეხლა რომ წარმოვიგინეთ, ღამე იყო მე 24 საკმაოდ დიდი ვერტმფრენია. არა, ღამე იყო, მაგრამ კოდორის დაბომბა თუ ხდება აფხაზეთიდან, ქვაფჩარეთ უნდა ამოვიდეს ვერტმფრენი და ამოფრინდეს მარუხიდან. აქ ჩვენი ტერიტორია უნდა გადმოეფრინა მაშინ. ეს მთლად უარესი არის. არა, ეს გავიგეთ, ჩვენ ლოგიკას კი მიყვებით კაცო, მაგრამ ნახე, ვერტმფრენი ბომბავს, ამხელა აგრეგატი მუშაობს აირში. საკმაოდ დაბალ მანძილზე უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მაღლა ვერ იქნებოდა. ვერც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ აქვს ეს მანევრის შესაძლებლობა, მით უმეტეს ზევით და მით უმეტეს სვანეთში. ამიტომ ადვილად ასაქმელი არის ამოსაცნობი ნიშანი. ხო და აი საქართველოს დროშა უნდა ქონდეს, ნომერი უნდა ქონდეს. ბატონო? აქვს დროშები. ანუ 2007-ში რო დავადგინოთ, 2007-ში, ბატონო, 2007-ში რო იყო დაბომბვა და მიდის დისკუსია ვინ დაბომბა, ანუ საკუთარი მოსახლეობის დაბომბვა, მძიმესი დანაშაულია ეს. კი ბატონო. ის ცალკე საკითხია, სად ევაკუაცია ასე შემდეგ ეს, მაგრამ საკუთარი მოსახლეობა, თქვენ ახსენეთ სკოლა, სკოლასთან შეეფარაო მოქალაქეები, ჩვენი მოსახლეობა და საკუთარი თავმჯდომარის კითხვაზე წამოვიდა ხელისუფლება და დაბომბა მიზანმიმართულად. ეს არის წარმოუდგენელი დანაშაული და ამიტომ გვაინტერესებს დეტალები, ხო გესმით? ამოსაცნობ ნიშნებს ვერ დაინახავ. ღამე და 2007-ის დაბომბვა მოხდა. ღამე? ღამე ვერ დაინახავ დაახლოებით 12 საათს. ერთადერთი ეს მნიშვნელოვანი დეტალია. ანუ ჩვენ რო სწორედ დავსვათ წერტილი აქ, 2007-ის დაბომბვა მოხდა ღამე. ღამით, კი ბატონო. გავიგე, მადლობა. დაახლოებით 12 საათზე. ორი ვერტმფრენი ბომბავდა. და 6-ში ჩვეულებრივად ხედავთ როგორც ჩამოდიოდნენ, დაგბომბავდნენ, მერე გადმოსხავდნენ დესანტს აჯარაში, ანუ სოფელ ჩხალთაში. მერე მიდიოდნენ. ეს უკვე იქაც სკოლას დაარტყეს პირველი მოსახლეობა იდგა მანდ გამოსული სკოლასთან და ხელები აწევდა პირდაპირ სკოლა და მანდ ერთი 10 ბავშვიც იყო მანდ სკოლაში. მერე სკოლას მოეფარნენ. ძალიან ბევრმა ისეთი ტრავმა მიიღო მერე ფსიქოლოგიური, რომ დღემდე უჭირთ საზოგადოებაში ყოფნა, დაბომბები და ძრავის ხმაზე ძალიან დიდ შოკში ვარდებიან და დაუმახინჯეს ხალხს მთელი ცხოვრება, ბავშვებს ბავშვობა წაართვეს და ხუცებს კიდე ის სიბერე გაუმახინჯეს, ასე რომ იქ რაც ხდებოდა კოდორის ხეობაში, ერთი დიდი ციხე იყო. დიდი ციხე იყო, ყველა შეეძლო დაეჭირე, ყველა შეეძლო გაესამართლებინე, მოვიდოდა ეს მანქანა, არ ვერ გაარკვევდი ვინ იყო, პოლიცია იყო, თავდაცვა იყო, გაგიყვანდნენ ტყეში, გაწამებდნენ და მერე წამოვიდოდნენ. აი ეს იყო ჩვეულებრივი, ყოველდღიურობა იყო აი. კოდორში ხდებოდა ჩვეულებრივად ეს ყველაფერი. კი ბატონო. და ერთი რაღაცა ჩვენ მუშაობდით ტყეში, ყავდა ბრიგადები, ნუ იქ კოდორის ხეობაში ხდებოდა გათბობა, იმის შეშაზე იყო ეს ყველაფერი, საქვაბე იყო ეს დიდი და ძალიან დიდი ხე-ტყე იხარჯებოდა ამ გათბობაზე. და ყავდა ბრიგადები. ყოველ ორ კვირაში ხელფას ვიღებდით ჩვენ, ანუ ვინც ტყეში მუშაობდით. ივლისი, აგვისტო ხელფასი არ მოგვცეს ჩვენ. რვაში. იმიტომ რომ ხეობა ჩასაბარებელი იყო, ფული შემოქონდათ, ხელფასს არ გვაძლევდნენ. ის ჩვენი ხელფასი დარჩა მათ. ყოველ ორ კვირაში გვაძლევდნენ ხელფასს, ჩვენ გვიხდიდნენ. ვინ გიხდიდათ ხელფასს? აი ადგილობრივი ხელის ვინც იყო მანდ შემოსული, კი ბატონო. და მაშინ ხელფასები არ დაარიგეს. არათუ ჩვენი, არავის ხელფასი არ დაურიგეს. ივლისი, აგვისტო, ნუ აგვისტოში ჯერ არ იყო ხელფასი. ივლისში ხელფასები არ დარიგდა ხეობაში. გასაგებია. ბატონო თორნიკე, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და ჩვენ დავრჩეთ თანამშრომლობის რეჟიმში, მანამ სანამ კომისიას უფლებამოსილების ვადა არ ამოეწურება, ვინაიდან 2008 წლის აგვისტოს ომის და მანამდე რა კონტექსტიც შეიქმნა ცხინვალის რეგიონში თუ დალის ხეობაში, ამასთან დაკავშირებით დასკვნის შედგენისას ჩვენ კვლავ დაგვჭირდება თქვენგან სხვადასხვა რჩევა თუ ფაქტობრივი ინფორმაცია. ბატონო სიმონ, რაიმეს ხომ არ დაამატებდით ბატონი თორნიკეს ჩვენებას? დასამატებელი ქალბატონო თეა არაფერი არაა ახლა. ეს მიზანმიმართულად მიაჩნია ყველამ ცხოვრებსაც კოდორის ხეობიდან ვინცაა, რომ მიზანმიმართულად იყო შემოყვანილი ეს ჯარი ხეობაში და რომ დაგვეტოვებინა და გამოსულიყვავით. თქვენ ბრძანებით, ბატონო თენგიზი გკითხავთ ცოტა ხანში,. თქვენ ბრძანებდით წეღან, რომ 2007 წელს დაბომბვასთან დაკავშირებით თქვით, რომ ღამე დაიბომბაო და ამოსაცნობი ნიშანი, რაც ბატონმა ალუდამ იკითხა, ვერ დავინახავდითო და იმ დაბომბვაზე რა შეგიძლიათ თქვათ 2007 წლის დაბომბვაზე? ის შემოვიდა, ნუ იმ დაბომბვაზე რას მოგვახსენებთ ახლა, ვერტფრენი ღამე რო შემოდის, მე ვერტფრენით ბევრი მიმგზავრია ღამითაც 28 ვერტფრენზე და დღისითაც, მაგრამ ღამით ამოსაცნობ ნიშანს გამორიცხულია რომ დაინახვა ახლა. თქვენც ემხრობით იმ აზრს და რამდენად ერთი წუთით მე ვიცი იმ აზრს, რა თქმა უნდა იყო ის შემოსული საქართველოდან იყო, რა თქმა უნდა ის შემოვიდა საკელის მხრიდან და ჩვენი სოფელი არის ომარიშალი და აი ამ ომარიშალიდან ხმა ისმოდა ღამე გამოვედით ეზოში და მაგრამ დანახვით ვერაფერი ვერ დავინახეთ, ჩავიდა ჩხალთის მხარეზე. ნურსები უყენია ისინი გაისროლა იქით და მერე იმ მიმართულებით დაბრუნდა უკან. ანუ კითხვას ვსვამ კიდევ ერთხელ, თქვენ თვლით ისევე როგორც ბატონი თორნიკე, დიახ, ბატონო. რომ სააკაშვილმა დაბომბვა საკუთარი მოსახლეობა, ამას ამბობთ? ამას წინ არაფერი არ ვიტყვი. რამდენად გაზიარებულია ხეობაში ეს აზრი? სრულად. ნუ ესინი აკეთებდნენ იმის იმიტირებას, რომ ესენი ვითომ რუსები არიანო და სხვა მე არ მგონია. ხეობაში რამდენად ეს ხომ არ არის ორი კაცის აზრი თუ ყველა ერთ აზრზე არის. ვისი აზრია ეს ბატონო თორნიკე? მთელი ხეობის აზრი ეს არის. რომ სააკაშვილმა საკუთარი მოსახლეობა დაბომბა. არაერთხელ და ბოლოს ჩააბარა. რა თქმა უნდა, ამ აზრის და ბოლოს ჩააბარა ხეობა, ამას ბოლოს ჩააბარა და ბატონო თენგიზ, ბატონ სიმონთან გაქვთ შეკითხვა. დიახ. ნუ ეს ბატალიონი გასაგებია განა იარაღის, მაგრამ მესაზღვრეები, რა თქმა უნდა, ფუნქციონირებდით თქვენ იქ. მესაზღვრეები ამ მესაზღვრეების ძირითადი კონტინგენტიც ადგილობრივი მოსახლეობა იქნებოდა აქ. ადგილობრივი მოსახლეობა. აი, როდესაც გასვლა დააპირეს, ეს ოფიციალური სტრუქტურაა, შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურაა, მესაზღვრეების ოფიციალური სტრუქტურაა, მათ განიარაღება არავის არ დაუპირებია, ფუნქციონირებს. თქვენ მაინც თუ გაგაფრთხილეს, რომ გადიოდნენ. არავის არ გაუფრთხილები ვართ, აი წეღან რო გითხარით, ბოლო მოსახლეობა რო არ გააფრთხილეს, გასაგებია, მაგრამ ოფიციალური სტრუქტურა მესაზღვრეებიც არ გააფრთხილეს. იქით ვეძებდით ჩვენ სოსო ქარჩაიძეს სამმართველოს უფროსთან ერთად ვეძებდით, მაგრამ ვერ ვნახეთ. ნუ ვნახეთ სოფელ გენწვისში და იმ მომენტში იყო, რომ თვითმფრინავები შემოფრინდნენ და გაიქცნენ ტყის მხარეზე და ახლა უკან ხო ვერ გამოვეკიდებოდით. იქით ეძებდით ოფიციალურ სტრუქტურებს? იქით ვეძებდით, რა თქმა უნდა. და ჩვენ ჩვენი შეიარაღება რაც გაგვაჩნდა და ის უკვე 12 რიცხვი იყო ბოლოს მართლა იყო რომ მესაზღვრეები გამოვედით, დავტვირთეთ მანქანებზე და ჩვენი ის რაც იყო ტექნიკა და ის გამოვიყვანეთ ჭუბერში და მერე მესტიაში ჩავაბარეთ სამართლო. ესე იგი ერთადერთი რაც იარაღი იქიდან გამოვიდა ოფიციალური იყო თქვენ ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც მსახურობდით სასაზღვრო შენაერთებში, თქვენ წამოიღეთ და მოიტანეთ ისევ საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე. ჩვენ გამოვიტანეთ იმათმა დანარჩენებმა დატოვეს ადგილზე. რა თქმა უნდა, ახლა დასაწყობებელი იარაღს ვინ გამოიყვანდა იქიდან თვითონ. არა, ეს ის დეტალია, მე კი ხვდები და ვიცი, მაგრამ მინდა რომ საზოგადოებამაც იცოდეს. სიები დატოვეს ჯარისკაცების. ესე იგი ერთადერთი იარაღი ოფიციალური, ვინც თქვენ გამოიტანეთ და საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე მოიტანეთ, ყავით პოლიცია. მესაზღვრეები, რომელიც ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობით იყო დაკომპლექტებული. მადლობთ. მოვწუროთ. ბატონო სიმონ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონო თორნიკე, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დასკვნის მიზნებისთვის კონკრეტული ეს ფაქტები და ინფორმაცია, რაც თქვენ მოგვაწოდეთ. როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთან ურთიერთობას იმისთვის, რომ დასკვნაში ყველა ის ინფორმაცია, რაც შეიძლება ახლა ვერ გაიხსენეთ და გახსოვთ, მაგრამ სხდომის განმავლობაში გამოგრჩათ, გეხსენებინათ, რომ მასზე, ამ ფაქტებზე დაფუძნებით ჩვენ სწორი შეფასებები გავაკეთოთ. ამიტომ ამ თანამშრომლობისთვის წინასწარ გიხდით მადლობას და დიდი მადლობა იმ ბრძოლისთვის, რომელიც, როგორც თქვენც ხაზი გაუსვით, დიდი ან პატარიანად მთელმა კოდორის ხეობელებმა ჩაატარეთ, ქალებმა, კაცებმა, განურჩევლად სქესისა და ასაკისა და შესაძლებლობისა. ვისაც რა შეგეძლოთ იმისთვის, რომ ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ყოფილიყო აფხაზეთის ის ძალიან დიდი ნაწილი, რომელსაც დალისხეობა ჰქვია. სამწუხაროდ სააკაშვილმა ეს ტერიტორია და კიდევ ასეულობით სოფელი ცხინვალის რეგიონში რუსებს ჩააბარა და დაუკარგა დროებით, იმედს ვიტოვებთ, ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ასევე თქვენი მონაყოლის მიხედვით კიდე ერთხელ ვნახეთ, როგორ ეპყრობოდა ის ხელისუფლება სააკაშვილის ხელმძღვანელობით თავის გმირებს, გმირების მშობლებს, უკლავდა გმირებს დედებს, უცხრილავდა და შემდეგ კიდევ დღეს აქვთ რაღაცა ტიპის მოსაზრებები სხვებთან მიმართებაში და გვაკრიტიკებენ თუ რატომ ვსვამთ ამდენ კითხვას. ჩვენ კითხვების დასმას გავაგრძელებთ, რომ მათი სახე რეალურად დასკვნაში ვაჩვენოთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ბოდიში რომ ვერ გაგაცილებთ, ჩვენ ვაგრძელებთ სხდომას და დროებით გემშვიდობებით. უღრმესი მადლობა. ვაკეთებთ ამ დიდ საქმეს და ხართ ეროვნული კომისია ნამდვილად და დიდი იმედით გიყურებთ მთელი მოსახლეობა. მადლობა თქვენც. წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის.